BMG წარმოგიდგენთ. დილა მშვიდობის ყველას 5 მარტია მე გიორგი ისაკაძე ვარ მოგესალმებით TV პირველის სტუდიიდან ეს საქმიანი დილა TV პირველზე BMG იწყებს თავის საქმიან მაუწყებლობას ყველას წარმატებულ და საქმიან არა მხოლოდ დილას მთელ დღეს და კვირაულს გისურვებთ ამასობაში ვიდრე მხოლოდ BMG ფხიზლობდა მათ შორის რასაც მე ვუყურებ Forbes-ში და თქვენთვის და თითოეული ჩვენთაგანისთვის სადაგიდღეები იყო უორენ ბაფეტის ქონება ბოლო ერთ კვირაში 3 მილიარდ 740 მილიონი დოლარი შემცირდა ძალიან არენერვიულად მილიარდერის ქონების შემცირება ამერიკის საფონდო ბირჟებზე გაურკვევლობას უკავშირდება წარუმატებელი კვირა აღმოჩნდა მარკ ცუკერბერგისთვისაც რომლის ქონებაც ასევე დაახლოებით 3 მილიარდ 700 მილიონი შემცირდა 3 მილიარდით შეუმცირდა ქონება აგერ არის გრაფიკზე ალფაბეტის დამფუძნებლებს ლარი პეიჯსა და სერგეი ბრინს ბლუმბერგის ინდექსის მიხედვით მილიარდერების ინდექსია საუბარი 2.5 მილიარდი დაკარგა ამანსიო ორტეგამ გასული კვირის ორშაბათიდან მოყოლებული პლანეტის 500-მა ყველაზე მდიდარმა ადამიანმა ჯამში 128 მილიარდი იზარალეს და ეს ყველაფერი მას შემდეგ მოხდა რაც პრეზიდენტმა ტრამპმა საჯაროდ განაცხადა რომ ალუმინზე და ფოლადის იმპორტზე გადასახადებს გაზრდიდა 27 თებერვლიდან 1 მარტის ჩათვლით Dow Jones-ის ინდექსი 25800 პუნქტიდან 24608-ზე დაეცა, ვარდნამ თითქმის 1200 პუნქტი შეადგინა, ეს ბევრია, ძალიან ბევრია განსაკუთრებით ყველაზე მდიდრებისთვის, რომლებიც ის ასეთი რყევებისას იგივე წარმატებით ღარიბდებიან, როგორც მაგალითად შეიძლება გამდიდრდნენ კიდეც. მათ მე გამდიდრებას არ უსურვებ, სად წაიღონ არიციან ამ სიტყვის პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით. ასე მაგალითად უორენ ბაფეტი და ბილ გეიტსი დღემდე მიიჩნევენ რომ მდიდრები ამერიკაში სათანადოდ არ იხდიან ჯეროვან გადასახადებს და ამიტომაც არ უერთდებიან თეთრი სახლის და იქაური ბინადრების ენთუზიაზმს ახალ საგადასახადო რეჟიმებზე რომელიც ტრამპის ადმინისტრაციამ დააწესა მნიშვნელოვანი შეღავათების სახით. არც ტრამპის არც კვირიკაშვილის და არც მამაზეციერის ნიშანი არ შველის საქართველოს და მის საფონდო ბაზარს, რომელიც რა შედარება პროგრესივებს ბოლო წლებია, მაგრამ ეს თუ პროგრესია, მაშინ მე ვიტყოდი, რომ იგივენაირად შეგვიძლია ვიყოთ ბედნიერები საქართველოს ეკონომიკური ზრდის და განვითარების ტემპით. რითაც მე პირადად ნამდვილად არა ვარ კმაყოფილი, თუმცა ეს ცალკე აღებული ტელეპროექტების ავტორის პოზიციაა. საფონდო საპენსიო რეფორმების თემატიკა იქნება ჩვენთვის უმთავრესი სამსჯელო ამ ტელესეზონის განმავლობაში, რადგან ერთის მხრივ ბოლო მოეღოს ერთსახოვანი ფინანსური რესურსების ჰეგემონიას ქვეყანაში და მეორეს მხრივ დროულად განვითარდეს კაპიტალის ალტერნატიული ბაზრები და რაც თავარი არ ჩაკვდეს მათი ხმა თუნდაც მკაცრად რეგულირებული, მაგრამ მაინც დიახ მიკროსაფინანსოების ფინტეკების და სხვების, ვინც 21 საუკუნეში ლეგალურ ფინანსურ პროდუქტებს ქმნიან ტრადიციული მომხმარებელზე მიწოდებული, თუმცა მონოპოლიური და ასევე ტრადიციულად საბანკო რესურსის საპირწონედ. სხვაჩვეულის ზუსტად 18 წლის წინ დასაბამი მიეცა საქართველოს საფონდო ბირჟას და მასში ძალიან დიდი რესურსი თავის დროზე ამერიკის განვითარების სააგენტო USAID-ის მიერ იყო ჩადებული. ასე ოდნავ მეტი კომპანიაა რეგისტრირებული დღეს საქართველოს საფონდო ბირჟაზე, თუმცა დღეს ანუ უпростоრად 2018 წლის 1 თებერვლის მდგომარეობით 106 კომპანიის ფასიანი ქაღალდია დაშვებული საქართველოს საფონდო ბირჟის სავაჭრო სისტემაში, რომელთა საერთო საბაზრო კაპიტალიზაციამ $1.3 მილიარდი შეადგინა, ხოლო ღიურმა ბრუნვამ დეკემბრის თვეში 22,175.
ხოლო სიახლეები, რაც აი საქართველოს საფონდო ბირჟიდან შეიძლება გაიგოთ, ანუ ბირჟის ვებგვერდიდან, ასევე არ აღგავსებთ ოპტიმიზმით. წლის დასაწყისიდან კიდევ 5 კომპანიის დელისტინგი მოხდა ბირჟიდან, ვაჭრობიდან ბირჟის დებულების კონკრეტული მუხლის დარღვევის გამო მოიხსნენ სააქციო საზოგადოება ხიდმშენი, სააქციო საზოგადოება ჩარხშენებელი, ელექტროტექნიკური ქარხანა, სააქციო საზოგადოება ტოპო გეოდეზია და ასევე სააქციო საზოგადოება საკ ტრაქტორი. ემან თუ იცით დებულების რა წესი დაარღვიეს, რაც ამაზე დაგზარდება BMG. მოკლედ თუ მათზე, ანუ კომპანიებზე, ანუ ამ ემიტენტებზე არ ინერვიულოთ, არ ვიგინებით დილიდან. ცივილიზებული ეკონომიკური ტერმინოლოგია. მოკლედ მათზე ბირჟის სავაჭრო სისტემაში ბოლო 6 თვის განმავლობაში გარიგება საერთოდ არც დადებულა და არც დაფიქსირებულა. აი ეს ნიშნავს დელისტინგის, ანუ ვაჭრობიდან მოხსნის საფუძველს. ვერაფერს სიტყვის საკმაოდ რთული სურათია და ჯერჯერობით არ ჩანს სწრაფი საშველიც. წლევანდელზე ან შარშანდელზე არ ვამბობ, საუბრობ ზოგადად, ისევე როგორც ჯამში გავანიევეთ ქართული ეკონომიკის ყველა ძირითადი აქტივი ომში და შიდა დაპირისპირებებში თითქმის ბოლო 3-10 წლეულის განმავლობაში, ამის პარალელურად ასევე არასდროს ვერ მოვიცალეთ ისეთი ბაზრების განვითარებისთვის, როგორც საფონდო და საპენსიო მიმართულებები გახლდათ. და ეხლა უმთავრესი არგუმენტი, რომ მივიღოთ საპენსიო რეფორმების პაკეტი, არის ის, რომ დავაგვიანეთ ისედაც და მოდი მეც ნუ დავაგვიანებთ. შეგახსენებთ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციათა კოალიციამ ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომისტების დიდმა ნაწილმა შენიშვნების სერიოზული პაკეტი დაახვედრა ოცნების, ანუ მართველი გუნდის საპენსიო წიაღსვლებს. შენიშვნები პრინციპულ და ხშირ შემთხვევაში კონსტიტუციასთან შეუსაბამო ნორმებზეც მიუთითებს. დებატები ამ თემაზე წინა კვირაშიც მიმდინარეობდა ჩვენს ეთერში და მინძლო ამ კვირაშიც გაგრძელდება. ისე მოდი მანამდე ვნახოთ, რის საქმის კურსში ჩაგვაყენებენ დღეს არაჩვეულებრივად დაწყვილებულები სატელევიზიოდ ბექა ბაციკაძე და დავით ჯალაღონია. ზედარძის პროდუქტები, რითი ვიკვებებით, რეგულაციები იზრდება, მეწარმეები კი კანონის გვერდის სასავლელად გზებს მაინც პოულობენ. მსხვილი მეწარმეები ეგრეთ წოდებულ შავ ბაზარზე და დარგში არსებულ პრობლემებზე საუბრობენ. რას პასუხობს პრეტენზიებს სურსათის ეროვნული სააგენტო, ნახეთ საქმის კურსში. ადგილობრივი თვითმმართველობის ახალი ეროვნული ხედვა, ახალი სტრატეგია, ახალი გეგმა, რას გულისხმობს მთავრობის რეფორმა, ხელისუფლების თვითმმართველობის პოლიტიკაზე საქმის კურსი გიამბობთ. დაელოდეთ მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს საქმის კურსისგან ტევეპირველზე. სიახლე და ექსკლუზიურიც ჩვენი საქმიანი მაყურებლებისთვის მაქვს ის ამბავი, რომ TBC ბანკი დაინტერესებულია აზერბაიჯანის ბაზრით, რაც არ გამორიცხავს მომავალში განაცხადის შეტანას ადგილობრივი საბანკო ლიცენზიის მოსაპოვებლადაც აცხადებს აზერბაიჯანულ ტრენჯისთან საუბარში ნუკრი თეთრაშვილი, რომელიც TBC კრედიტის ხელმძღვანელი გახლავთ. ეს არის აზერბაიჯანში ოპერირებადი არასაბანკო საკრედიტო კომპანია, რომლის 100%-ის მფლობელი TBC ბანკი გახლავთ. თეთრაშვილის თქმით, მიუხედავად იმისა, რომ არასაბანკო საკრედიტო ორგანიზაციებისთვის არ არის ვალდებულება დაარეზერვონ გაცემული სესხები შიდა აუდიტის მოთხოვნიდან გამომდინარე, TBC კრედიტი ამას მაინც აკეთებს. TBC ბანკი, ციტირებ, რომელსაც ყოველთვის ჰქონდა მკაცრი შიდა აუდიტის მოთხოვნები და ამჟამად ასევე მისი აქციები უკვე ლონდონის საფონდო ბირჟაზე ივაჭრება, რაც მას ავალდებულებს ყველა ბანკთან ასოცირებულ და შვილობილ კომპანიას ასევე დააკმაყოფილოს აუდიტის მაღალი საერთაშორისო სტანდარტი. შესაბამისად, მთელი ამ ამბის შინაარსი მდგომარეობს იმაში, რომ საკრედიტო ორგანიზაციიდან TBC ბანკი განიხილავს მომავალში გახსნას თუ არა აზერბაიჯანში ბანკი. ისე რატომაც არა. ქართული უმსხვილესი ბანკებიდან ერთი ბელორუსეთშია წარმოდგენილი, აგერ მეორე მთლად მეზობელი და სტრატეგიული პარტნიორი აზერბაიჯანისკენ იჭრება და სამშობლოში კი ისინი ერთობლივად საბანკო ბაზრის 71%-ს აკონტროლებენ. შესაბამისად, აქ მოპოვებული მოგებით და თან გამორჩეულად მაღალი ახვანი და ტანადით, ყველა პარამეტრის მიხედვით გამჭვირვალეც ვერ იტყვი აუგს, თუ რაიმე არსებობს გამჭვირვალე
სამაგალითოდ ეს არის საბანკო სისტემა, მე მხოლოდ გამიხარდება და ხო, კიდევ ერთი და უმთავრესი. სახელმწიფოს, დიახ, სახელმწიფოს, ანუ მთავრობის, პარლამენტის უპირობო საზრუნავია ეროვნულ ბანკთან ერთად, რომ შექმნას ყველანაირი წინაპირობა ქვეყანაში მესამე და სხვა ძლიერი ბანკების შესაქმნელად და მოსაზიდად. კონკურენციის დისკრეცია და მისი დაცვა სახელმწიფოს თემაა და საბანკო სექტორი არ მხრივ არ წარმოადგენს რაიმე ტიპის ინდულგენციურ ინსტიტუტებს. მიუხედავად უამრავი გულწრფელი დამსახურებისა, ბანკებისა ამ ქვეყნის განვითარებისთვის მისი მძიმე დღეში მყოფი ინვესტიციების მთავარი პარამეტრის რადარზე დატოვებისთვის ბანკები დღემდე ჩერდიან ინვესტიციების მომზიდველ უმთავრეს ინსტიტუტებად. ნახოთ, მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სახელმწიფოს მთავარი ფუნქცია სწორედ მესამე-მეოთხე სერიოზული ბანკების მაქსიმალური შექმნა ხელშეწყობა იქნება. დიდი ალბათობით ეს იქნება ქართული ლიბერტის შეჯვარებიდან დამდგარი რეალობა, ან ჩინური ბანკი, რომელსაც ჩინურივე CFC ეწვალება საქართველოში, ეწვალება, რადგან სწორედ ჩინურ ტემპებს და გადაწყვეტილებას ამ ტემპებიდან გამომდინარე შეეწირა Societe Generale-ის საბანკო кейსი საქართველოში. ეს ხადია არ არის ყველაფერი, რაც გველის წინ საინტერესო სავალუტო მიმოხილვა ბიზნეს ამბები, ლარი სტაბილურად განაგრძობს ცურვას მსოფლიო ვალუტებთან მიმართებაში. Poate მეტი რწმუნება მივიღოთ ამაზე, მაგრამ მანამდე ვატყობ ანალაპიაშვილი არის სრულად ყოფნაში და აი ისიც საქმიანი ამინდის მიუხედავად ანა დილამშვიდობის დილამშვიდობის მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მეც მაქვს რამდენიმე ამბავი, სანამ დღევანდელი დღის საქმიანი დილის განრიგზე გადავიდოდეთ და თანაც ძალიან სასიამოვნო. მადლობა ამისთვის ნინო დარასელს და მის HG-ს ჩემი ბედნიერი ოჯახი ინდივაერის 2017 წლის 50 საუკეთესო ფილმის შორის არის, რომლებიც Netflix-ზე გავიდა. ეს პირველი შემთხვევა არის, როდესაც ნანა ექვთიმიშვილის და სიმონ გროსის ფილმს გავლენიანი გამოცემები სხვათა შორის საუკეთესო ფილმებს შორის ასახელებენ. მსგავსიებში ჩემი ბედნიერი ოჯახი The Playlist-ის და The Wrapped Match შეიტანა. ქართული ფილმი ისეთი კინოსურათების გვერდით მოხდა, როგორც არის მაგალითად Dunkirk Out, The Shape of Water, Lady Bird, Call Me by Your Name და ასე შემდეგ. აი, რაც შეეხება IndieWire სიას, ნანა ექვთიმიშვილისა და სიმონ გროსის გარდა, წლის საუკეთესო ფილმებს შორის დასახელდა ასევე Angelina Jolie's First They Killed My Father, Christine Menjiu's Graduation და Noah Baumham's The Meyerowitz-ის stories. შეგახსენებთ, რომ ჩემი ბედნიერი ოჯახის დისტრიბუციის უფლება ჯერ კიდევ გასულ წელს მოიპოვა Netflix-მა, ამაში საკმაოდ დიდი თანხაც გადაიხადა და საკმაოდ წარმატებულიც აღმოჩნდა ეს ჩვენება. კიდევ მაქვს ერთი ამბავი, ამერიკის თეატრალურ ოსკარად წოდებული ჰელენ ჰეისის 2018 წლის ნომინანტებს შორის ისევ არიან ირინა და ვატო ციქურიშვილები. ქართველები ამჯერად წარმოდგენილი არიან ნომინაციაში საუკეთესო ქორეოგრაფია და მათივე დაარსებულ სინეტიკის თეატრში დადგმული სპექტაკლისათვის პიტერ პენის თავგადასავალი. სინეტიკის თეატრი და მისი ქართველი და ამერიკელი ხელოვანები კიდევ ორ სხვადასხვა ნომინაციაზე დასახელდნენ სხვათა შორის. მათ შორის არის საუკეთესო კოსტიუმის დიზაინის და ორიგინალური სცენისა და მუსიკის ადაპტაციის ნომინაციებიც. ნომინანტები სია მედიისათვის უკვე ცნობილია და ამაზე ბევრი გავლენიანი საერთაშორისო გამოცემაც წერდა. ისინი თეატრალურ პრემიაზე 47 კატეგორიაში არიან წარმოდგენილები. ჰელენ ჰეისის გამარჯვებულები კი მაისში გამოვლინდებიან, ასე რომ მაისში ძალიან ბევრი საინტერესო გვექნება საქმიანი დილის მაყურებლისთვის. ხო, მიუხედავად იმისა, რომ საჯაროდ გამაკრიტიკე უგულისხმო პოზიტიური ინფორმაციებთან დაკავშირებით, შემოანა არც ეგრეა საქმე. რეზო ამაშუკველს ნუახყვები ჩვენი, ანუ ტევ პირველის პირგველობის დამონათებაში, არი ვარგებს ეგ ამბავი. ამბები ჯიკი ავრცელებს კარგ ინფორმაციას ახალგაზრდა ქართველზე, ბაჩანა ლომსაძე. იგი პირველი ქართველია, რომელსაც სილიკონ ველზე მდებარე სანტა-კლარას უნივერსიტეტში საკუთარ ლაბორატორიას ბრენდულს ლომსაძე Lab გაუხსნიან. ახალგაზრდა მეცნიერი ცოტა ხნის წინ სანტა-კლარას უნივერსიტეტის პროფესორი გახდა, რაც გულისხმობს სავალდებულო სალექციო კურსების წაკითხვას, საკუთარი სამეცნიერო ლაბორატორიის შექმნას, სტუდენტების ხელმძღვანელობას, გრანტების მოძიებას, კოლაბორაციის სხვადასხვა სამეცნიერო ჯგუფებთან. ლომსაძე გეგმავს, რომ გაცვლითი პროგრამა სანტა-კლარას უნივერსიტეტსა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორისაც ჩამოაყალიბოს. მოკლედ, აი ესეთი მაგრები ვყავართ გამჩენს, როცა ნიჭი, ბუნება და ოჯახიშვილობა გზას დაგილოცავს საუკეთესო ალაგში
ამოყო სოფლიოს საუკეთესო ალაგში ამოყო თავი. ეს წარმოუდგენლად კარგი და ბეჯითი განათლების გარეშე მე პირადად გამოვრიცხავ. ამიტომ განსაკუთრებული წარმატებები ბაჩანალომსაძეს მე დარწმუნებული ვარ მის მაგალითზე კიდევ ძალიან ბევრი ამბავის გაზიარება მომიწევს თქვენთვის ამ და სხვა ეთერები და მოდი ვნახოთ კიდევ ვის ისტორიებს და ამბებს გაგიზიარებთ დღეს საქმიან დილაში. 5 მარტს დილას საქმიანად იწყებენ. ავთანდილ კასრაძე, გოგა თირქია, კვანცა ჩქარეული, მარიკი კალეიშვილი, ნიკა ღვაბერიძე, ალექსი ბექაური, ნიკოლოზ გიგაური, ბექა ბაციკაძე და ზურაბ ბოქოლიშვილი კორპორატიული სპორტის განვითარებაზე ისაუბრებენ. ელენე ჩომახიძის სტუმარი გიგა ბათლიძე იქნება. დილა საქმიანია ტევ პირველზე. სხვა საქართველო არ არის და არ იქნება გამორიცხული ხაშურისა და ხულოს საკრებულოებს მუნიციპალიტეტების ტერიტორიაზე მეტროპოლიტენის სადგურებსა და აეროპორტებში დასუფთავების მოსაკრებლის გადახდის ვალდებულება და შესაბამისი ტარიფები აქვთ დადგენილი. წინა მოწვევის საკრებულოების მიერ მიღებული ორივე სამართლებრივი აქტი დღემდე მოქმედია. ინფორმაციას რეგიონი ინფო ავრცელებს. მოკლედ, ხულოს საკრებულოს 2017 წლის 26 იანვრის ნომერ პირველი დადგენილების მიხედვით მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მდებარე მეტროპოლიტენის სადგურები და აეროპორტები ვალდებულნი არიან წელიწადში ერთ კონკრეტულ მოცულობაზე დაახლოებით 6 ლარი გადაიხადოს. ხაშურის საკრებულოს 2015 წლის 2 თებერვლის მერვე დადგენილებით კი იგივე ტიპის ობიექტებისთვის დასუფთავების მოსაკრებლის რაოდენობა მაგალითად 1 კვადრატულ მეტრ ფართობზე თვეში 4 თეთრით არის განსაზღვრული. ასევე აეროპორტებზე და მეტროპოლიტენზეა საუბარი. დადგენილების დანარჩი მითითებულია ობიექტების ნუსხა ასევე ხაშურის და ხულოს საკრებულოების მიერ. მოკლედ, სავარაუდოდ ბევრი ამ თემაზე რო არ გავაგზავნო ქალაქ თბილისის საკრებულოს 2014 წლის 12 დეკემბრის დადგენილებიდან პირდაპირ შაბლონურად არის ყველაფერი გადატანილი, მიუხედავად იმისა, რომ დასუფთავების მოსაკრებლის ამოღების ადმინისტრირება სისტემატურად მიმდინარეობს. არც ერთ ზემოაღნიშნულ საკრებულოს მეტროსადგურებსა და აეროპორტებში დადგენილ მოსაკრებლებთან დაკავშირებით დღემდე არც ერთი ცვლილება არ განახორციელებია. ხულოშიც და ხაშურშიც ჯიუტად განლაგებულია როგორც აეროპორტები, ასევე მეტროპოლიტენი. სხვათა შორის კახეთის საინფორმაციო ცენტრი წერდა, რომ 2016 წლის 5 დეკემბერს ახმეტის საკრებულომ მეტროპოლიტენის სადგურების, აეროპორტების, პორტებისა და სხვა გეოგრაფიული ობიექტების სახელდების წესი დაამტკიცა. მასალის გამოქვეყნებიდან ერთი თვის შემდეგ საკრებულომ ეს დადგენილება არასამართლებრივ აქტად აღიარა და გაუქმებულად გამოაცხადა. დაწუნებული ვარ ერთმანეთს ტაშცაც დაუკრავდნენ. ხაშური და ხულო კი არ ნებდება, ყოველ შემთხვევაში 27 თებერვლის მდგომარეობით ურჩად არცვლიან რეალობას და ადასტურებენ ადგილზე მეტროპოლიტენის სადგურების და აეროპორტის დასუფთავების მოსაკრებლის გადახდის ვალდებულებას. ვაკელებისთვის კი უკვე ამოქმედდა პილოტ პროექტი, რომელიც ნაგვის გატანას მხოლოდ ღამის საათებში ითვალისწინებს. ამისათვის შესაფერისი ვიდეოც მოამზადა თბილისის მერიის შესაბამისმა სამსახურმა. ცხადია, ხა მუსიკალური გაფორმება მათ არ ეკუთვნით, იდეაში არ ჩვენ არ გვეკუთვნის. ალეკო კაკულიას და ოთარ ტატიშვილის ეს კომპოზიცია აკოდება ინფოგრაფიკას, რომელიც თბილისის მუნიციპალიტეტის შესაბამისმა სამსახურმა მოამზადა. ხო და ჩემო ძვირფასო ვაკელებო, აქამდე რო იჯექით და ტკბებოდით სხვებზე განხორციელებული პილოტ პროექტებით, ასეა ჩემო ბატონო, ბედის ბორბალე ხან როგორ დატრიალდება და ხან სად გაჩერდება. თუმცა ახლა თქვენი ხმა მნიშვნელოვანი, რამდენად გაამართლა ამ პილოტმა, უпростоრად პილოტ პროექტმა, რომელიც მეოთხე თუ მეხუთე დღეა, დღე კი არა, ღამეა კაცო. გამემართება ამ ვერელ კაც ვაკელებზე ინფორმაციის საკითხისას ვერ გავიგე. ხო და იმის თქმა მინდოდა ეხლა, რომ მთავარია როგორ აფასებენ ვაკელები ამ პროექტს, რომ მალე მთელ ქალაქს მოვედოთ. მეგონი დროა დავიწყოთ ჩვენი გადაცემაც.
2017 წელს მაღალმთიან აჭარაში ვიზიტორების რაოდენობა 98%-ით გაიზარდა. საგადასახადო შეღავათების ამოქმედების შემდეგ ჰელისკი ჯორჯიამ პრემიუმ პაკეტებთან ერთად ეკონომ კლასის პაკეტების გაყიდვაც დაიწყო. თურგლობის შემდუღებლის და IT სპეციალობის მიმართულების სტუდენტები პროფესიული განათლების ფარგლებში ფასიან სტაჟირებას გაევლია. 3000 კვადრატული მეტრის ფართობი დაიწვა გუშინ ისანში. ერთ-ერთ საამქროში ეს საამქრო და ეს ასე ვთქვათ ფართობი ეკუთვნის კომპანია Georgian Products და მასში პროექტი აწარმოეს საქართველოში ფარგლებში შინაური ცხოველებისთვის სადგომებს ამზადებდნენ, რომლებიც ევროპის ქვეყნებში იყიდებოდა. არსებული ინფორმაციით დამწვარია როგორც ამას სხვადასხვა საინფორმაციო სამსახურები ავრცელებენ. სხვადასხვა დანადგარები და საღებავების საწყობი ჩვენი ინფორმაციით შესაძლოა რეალური ზარალი განსხვავებულიც იყოს, თუმცა ამ დროისთვის ეს ყველაფერი უცნობია. მე შეგახსენებთ, რომ Georgian Product-ი არის ერთ-ერთი გამორჩეული ექსპორტიორი კომპანია, რომელიც საკმაოდ ხშირად სტუმრობს BMG საქმიან ეთერებს და Georgian Product-ის დაჭერილი ის ნიში, რითაც იგი პოზიციონირებს ევროპულ ბაზარზე, ყოველთვის გამორჩეული იყო. ისევე როგორც გამორჩეულია დავით ბარდაველიძეს ნარატივი, Georgian Product-ის დამფუძნებელი, გვერდდება დილიდან სატელეფონო ჩართვით მე მას მივესალმები, მშვიდობიან და საქმიან დილას უსურვებ. გამარჯობა ბატონ დავით. გამარჯობა. ბატონ დავით, რეალურად რა ზარალთან გვაქვს საქმე? თქვენი როგორც კომპანიის დამფუძნებლიდან გამომდინარე, მე ვნახე თქვენი კომენტარიც, რომელიც თქვენ BMG-სთან ურთიერთკომუნიკაციისას გააკეთეთ, საუბარია რომ ძვირად ღირებული პროდუქცია გადარჩენილია. თუ შეიძლება უფრო მეტი ზარალთან დაკავშირებით. ხო, ესე იგი ნედლეული პროდუქცია არ არის დაშავებული, არის რამდენიმე ძვირად ღირებული, ჩვენთვის აუცილებელი დანადგარი და აი სახურავები სადაც კეთდება ტოლი და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენთვის ახლა მთავარი არის რომ გამოძიება გაგრძელდეს თუ რატომ მოხდა, რა მოხდა და მთავარი არის რომ არ შეწყდეს გაგზავნა პროდუქციის, რადგანაც ეს არის ჩვენთვის ახლა მთავარი უწყვეტობა ექსპორტზე და მიმწოდებლებზე. ხო, აი ყველაზე კრიტიკული მომენტი ეს არის, მაგრამ ჩვენ მე მგონი რომ ამას მივახცევთ. ანუ ამის საფრთხე არ არის, ხო, ბატონო? ამის საფრთხე ჯერჯერობით არ არის. არის თუ არა, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ბრძანეთ, რომ მიმდინარეობს გამოძიება, რაიმე ეჭვი, ბატონ დავით, რა შეიძლება ყოფილიყო გამომწვევი Georgian Product-ში მომხდარი ამ ხანძრისა? არა, ვერაფერს ვერ გეტყვით, უბრალოდ უნდა დადგინდეს, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, იქ დგას თანამედროვე დანადგარები, ასევე ახალი გაყვანილობებია, თუ რამ გამოიწვია ეს, აი უნდა დაადგინოს გამოძიება, ამიტომ არ ვიცი. იყო თუ არა ეს ქონება დაზღვეული, ან აწარმოეს საქართველოს ფარგლებში თქვენი თანამშრომლობა ერთ-ერთი სამაგალითო იყო, რითაც მეც თქვენს და ყველანი ვიწონებდით თავს ამ ეთერში. ითვალისწინებს თუ არა ეს პროექტი დაზღვევის კომპონენტს? რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს დაზღვეული როგორც მანქანა დანადგარები, ასევე ნედლეულიც დაზღვეულია. რომელი კომპანიის მიერ, ბატონ დავით? ჩვენ გვაქვს ალდაკში დაზღვეული. ნუ ეს ახლა ჩვენ აწარმოეს საქართველოს პროექტი 1 წლის წინ დავასრულეთ. მოგეხსენებათ 2 წლიანი პროექტია. მაგრამ ნუ ეს გრძელდება ჩვენი სადაზღვევოსთან თანამშრომლობა. კარგი, ჩვენ ველოდებით გამოძიების შედეგებს Georgian Products და დავით ბარდაველიძეს წარმატებებს უსურვებთ. BMG მუდმივად ხაზია საიმისეთ, რომ Georgian Product-ის ირგვლივ შექმნილი ვითარება და ნებისმიერი ეკონომიკური აქტივობა მუდმივად გააშუქოს. ანა ლაპიაშვილის დრო დგება, რომელსაც მთელი საინფორმაციო კოლაჟი აქვს მომზადებული ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეების შესახებ. და სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში საინტერესო ამბებით.
წლის 17 წელს მაღალმთიან აჭარაში ვიზიტორების რაოდენობა 98%-ით გაიზარდა. აჭარის ტურიზმის და კურორტების დეპარტამენტის ინფორმაციით გასულ წელს მთიანი აჭარის პოპულარულ ტურისტულ მარშრუტებზე არსებულ საოჯახო სასტუმრო სახლებს, ტურისტულ ობიექტებსა და მუზეუმებს 46592 ვიზიტორი სტუმრობდა ჯამში. ვიზიტორებისათვის პოპულარული იყო მაჭახელას, ქედის და ხულოს ტურისტული მარშრუტები, თავისი ტურისტული ადგილებით და ღირსშესანიშნაობებით. 204%-ით ქედის ტურისტული მარშრუტი, 71%-ით მაჭახელას ტურისტული მარშრუტი, 78%-ით ხულოს ტურისტული მარშრუტი. აქედან ყველაზე მეტი 20298 ვიზიტორი ქედაში იყო არსებული ღვინის მარნებსა და ტურისტულ ადგილებზე, 18626 ვიზიტორი ხულოში, ხოლო 7668 მაჭახელაში სტუმრად. ვიზიტორების რაოდენობა 32%-ით არის გაზრდილი მაღალმთიან აჭარაში მარშრუტებზე არსებულ მუზეუმებშიც. წლის განმავლობაში 15286 ადამიანი სტუმრობდა ამ ადგილებს, ვიზიტორების მატება ასევე კვების ობიექტებსა და ტურისტულ ობიექტებშიც. საქართველოს სამთო კურორტებისათვის მთის კურორტების განვითარების კომპანიის დაკვეთით ავსტრიულმა კომპანიამ ახალი აპლიკაცია შექმნა. ეს აპლიკაცია 4 მთის კურორტს აერთიანებს, ეს არის გუდაური, ბაკურიანი, გოდერძი და მესტია. უნიკალური ტურისტული გზამკვლევი კი მომხმარებელს აწვდის სრულყოფილ ინფორმაციას, მათ შორის ზამთრის აქტივობების, აბონემენტის ფასების, ამინდის პროგნოზის, თოვლის სიმაღლის, ზვავშ საშიშროების დონის, კურორტზე მისასვლელი გზის მდგომარეობის და ასე შემდეგ სხვადასხვა ინფორმაციებს. ამავე აპლიკაციაში შეტანილი რუკები იძლევა დამატებით ინფორმაციას საბაგიროებისა და სასრიალო გზების რაოდენობაზე, მდგომარეობაზე და ტიპებზე. მთავარი ფუნქცია კი სამაშველო სამსახურის გამოძახება, რომელიც ღილაკის მარტივი დაჭერით ხორციელდება. ჰელსინკი ჯორჯიამ პრემიუმ პაკეტთან ერთად ეკონომ კლასის პაკეტების გაყიდვა დაიწყო, რის საშუალებაც მას იმ საგადასახადო შეღავათებმა მისცა, რაც შიდა ავიაციის განვითარების მიზნით გასული წლის ზაფხულში ამოქმედა. როგორც ჰელსინკი ჯორჯიას დამფუძნებელმა BMG-სთან განაცხადა, საგადასახადო შეღავათებმა კომპანიას საშუალება მისცა, რომ ტურ პროექტი 20-21%-ით გაეაფებინა და ბაზარზე ახალი საფასო სეგმენტი აეთვისებინა, რამაც ტურისტების რაოდენობა ჯამში 30%-ით გაუზარდა. შემცირების გათვალისწინებით კომპანიას თვითღირებულება შეუმცირდა და ბაზარზე ახალი იაფიანი პაკეტებით არიან ახლა წარმოდგენილები. ბატუ ასათაშვილი ასევე განმარტავს, რომ ეკონომ პაკეტებზე მოთხოვნა ძალიან მაღალია, ამიტომ გაიაფებამ გზავრთნაკადის მნიშვნელოვანი ზრდა გამოიწვია. არსებულმა ვითარებამ კომპანიას ასევე მისცა საშუალება, რომ კიდევ ერთი ბორტი დაემატებინათ და ჰელსინკი ჯორჯია ტურისტებს ამჟამად უკვე 3 თვითმფრინავით, კერძოდ 5 ადგილიანი ევროკოპტერით ემსახურება. ტურგლობის შემდგომლის და IT სპეციალობის მიმართულების სტუდენტები კი პროფესიული განათლების ფარგლებში ფასიან სტაჟირებას გაევლიან. სიახლე საზოგადოებრივ კოლეჯის სპექტრის სტუდენტებს შეეხებათ. კოლეჯის დირექტორი ამბობს, რომ მათი კურსანტები თბილისში მდებარე ხისა და რკინის კარების საწარმო მეგადორსი დაინტერესდა, რომლის წარმადობა წელიწადში 80,000 ერთეულია. კომპანია შპს ოცნების ბაზაზე შეიქმნა აწარმოეს საქართველოს პროექტის ფარგლებში და მისი დირექტორის განცხადებით წარმოებისათვის ხელშემწყობი ორი ფაქტორი არსებობდა, რომელიც დაახლოებით 3 მილიონი ლარის მოცულობით იყო განსაზღვრული და სახელმწიფომ კომპანიას 2 წლიანი კრედიტის აღების თვალსაზრისით მნიშვნელოვანი დახმარება გაუწია, სადაც საპროცენტო განაკვეთის ანაზღაურება მოხდა. მეორე კომპონენტი კი ეს არის ძირითადი საშუალებების გადაცემა ქონების მართვის სააგენტოს მიერ, რამაც ასევე მხარდაჭერა გამოხატა ბიზნესისათვის. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო საჯარო სკოლების მოსწავლეებისათვის ახალ სახელმძღვანელოებს შეისყიდის 308,900 წიგნი და 514,700 ერთეული რვეული მე-7 მე-12 კლასის მოსწავლეებს გაუნაწილდებათ. სატენდერო პირობების მიხედვით მიმწოდებელი ვალდებულია სახელმძღვანელოების ბეჭდვისთვის, ჯანმრთელობისათვის უსაფრთხო და ეკოლოგიურად სუფთა მასალები გამოიყენოს. წიგნების სავარაუდო ღირებულება კი 2 მილიონი ლარი იქნება. წიგნები დროებით საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის სააგენტოს საწყობში განთავსდება, ახალი სასწავლო წლისათვის კი მოსწავლეთათვის გადასაცემად სკოლებს დაურიგდებათ. რაც შეეხება პირველი მე-6 კლასის მოსწავლეთა სახელმძღვანელოებს, მათზე ჯერ კიდევ გრიფირების პროცესი მიმდინარეობს და შესაბამისად სატენდერო პირობები უცნობია.
აფხაზეთის უზენაესი საბჭო კი უწყების ბალანსი არსებული ორი ჯიპის რეცხვაზე აცხადებს ტენდერს. გამარჯვებულმა კომპანიამ ავტომანქანების რეცხვა 2018 წლის დეკემბრის ბოლომდე უნდა უზრუნველყოს და შემწყვიტოს 95 შესაბამისი ტალონი მიაწოდოს. ორი ავტომანქანის წლიური რეცხვის საფასური ტენდერის მიხედვით კი 1290 ლარად არის განსაზღვრული. სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრი ქართულ გადამზიდავებს უკრაინიდან ზეთის ტრანზიტით დაინტერესებას ურჩევს. ორგანიზაციაში უკრაინიდან მზესუმზირის ზეთის ექსპორტის მაჩვენებლების და ბაზრების ანალიზის საფუძველზე მიიჩნევენ, რომ ამ ტრანზიტში საქართველოს ჩართვის დიდი პოტენციალი არსებობს, თუმცა შესაბამისი ლოჯისტიკის ადაპტირება აუცილებელი. ტავი აეროპორტსა და ICE-ს შორის გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით ტავი მგზავრების განკარუნარიანობით თურქეთის სიდიდით მეორე ანტალიის საერთაშორისო აეროპორტის თანამმართველი გახდა. კომპანიის ინფორმაციით დღეისთვის ტავს როგორც მსოფლიო ბრენდი ავიაციის სფეროში თავისი სერვისებით 19 ქვეყნის 77 აეროპორტშია წარმოდგენილი, მათ შორის საქართველოშიც. ანტალიის საერთაშორისო აეროპორტი კი 1960 წლიდან ოპერირებს. აეროპორტი ადგილობრივი და საერთაშორისო ტერმინალებით წელიწადში 26 მილიონ მგზავრს ემსახურება. ზეთიდან მიწაზე ვაშვებით, ნახავთ რო არის რომ საავტო მიმოხილვა გიორგიმ გაგვაცნობს. გასული კვირა ეროვნულმა ვალუტამ დოლართან მიმართებაში გამყარებით დაასრულა 2 ლარი და 46-ზე გაჩერდა პოზიციები დათმო ევროსთან 2 თეთრით 3 ლარი და 2 თეთრი ღირს სწორედ ევროლართან მიმართებაში ლარი ევროსთან მიმართებაში მომპატიეთ გამყარდა თურქული ლირა რაღაც თეთრით 64 თეთრზე ჩამოვიდა გამყარებულია ფუნტ სტერლინგი მას 3 ლარად და 39 თეთრად შეიძენდა ასევე საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით თებერვალში სამოხმარებლო საქონლისა და მომსახურების ფასების დონე არის 0.2%-ით გაზრდილი წლიერმა ინფლაციამ 12-ის 2.7% შეადგინა, რაც ნიშნავს, რომ ბოლო ერთ წელიწადში სამოხმარებლო პროდუქცია თითქმის 3%-ით 2.7%-ით არის გაძვირებული. 2010 წელთან შედარებით ფასები 28%-ით არის გაზრდილი. თებერვალში ფასების ზრდა ძირითადად სურსათის, თამბაქოს, რესტორნებისა და სასტუმროების მომსახურების გაძვირებამ განაპირობა. ბოლო ერთ წელიწადში ყველაზე მეტად ალკოჰოლური სასმელები და თამბაქოს ფასები გაიზარდა, 8%-ზეა საუბარი. სატრანსპორტო მომსახურების ფასები 3%-ით არის გაზრდილი, სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ფასები 7.4%-ით, ხოლო ჯანმრთელობის დაცვის თვისაჭირო სხვადასხვა პროდუქცია და მომსახურებები და ყველაფერი მისი ფასი 4.3%. ასევე ტანსაცმელი და ფეხსაცმელი გაიაფთა 4%-ით. წინა კვირაში მგონი გამორჩა მომეყოლა მიმდინარე წლის იანვარ-თებერვალში გასული წლის იანვარ-თებერვალთან შედარებით საქართველოს ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლებთან დაკავშირებით იგი 14%-ით, ანუ 185 მილიონზე მეტით გაიზარდა. თანხობრივად ყველაზე მაღალი ზრდა სხვა არაკლასიფიცირებულ გადასახადიდან მიღებულ შემოსავალში არის 79 მილიონი ლარი. შემდეგ მოდის საშემოსავლო გადასახადი და DGG 46 და 53 მილიონი ლარით. პროცენტულად ყველაზე მეტად ქონების გადასახადიდან მიღებული შემოსავალი გაიზარდა 113%-ით, შემცირდა მხოლოდ აქციზიდან მიღებული შემოსავალი 22 მილიონი ლარით. რისი მოუდინის მე მგონი ჩვენთან ერთად თავრობასაც ჰქონდა. იანვარ-თებერვალში ნაერთ ბიუჯეტში ჯამში 1.505 მილიონი ლარის საგადასახადო შემოსავალი შევიდა. ფინანსთა სამინისტროს კვარტალური გეგმების მიხედვით 2018 წლის პირველ კვარტალში იანვარ-მარტზეა საუბარი ნაერთ ბიუჯეტში 2.347 მილიონი ლარის საგადასახადო შემოსავალი უნდა შევიდეს. გამოდის, რომ პირველი კვარტლის გეგმის შესასრულებლად მარტში 852 მილიონი ლარის საგადასახადო შემოსავლების მიღებაა საჭირო, რაც ნამდვილად არ გაუჭირდება ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურს. 2017 წლის მარტში ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლები 1.57 მილიონი ლარი გახლდათ.
ცოტა საბანკო ნაწილზეც საკრედიტო ბაზარი ინერციით სვლას განაგრძობს, საკრედიტების ზრდა შენელებულია. საქართველოს ეროვნული ბანკის მაკროეკონომიკური ტენდენციების მიმოხილვით 2017 წელს ზრდა არის თითქმის 18%, ზუსტად კი 17.9%. მაშინ როცა 2016-ში 18% იყო ზუსტად, 2015-ში კი 23.9%. ეს მთლიანი სესხების დინამიკაა საცალო და კორპორაციულის, რომელთა შორისაც მზარდი ტრენდით გამოირჩევა ბიზნეს პორტფელი 5.9%-ით მატება. 2016-ში სხვათა შორის 1.9% იყო, ისევე როგორც 2015-ში. დარგობრივ ჭრილში სტაბილური ზრდა აქვს აგრარულ სესხებსაც, 2017-ში აქ ზრდა იყო 0.3%, ანალოგიური მაჩვენებელი იყო 2016-შიც და 2015-შიც. შენელებულია მშენებლობის დაკრედიტება, აქ 0.6%-ით გაიზარდა, თუმცა 2016-ში იყო 1.9% და 2015-ში კიდევ უფრო ნაკლები 0.4%. გაზრდილია ენერგეტიკული პროექტების დაფინანსება, ასევე მრეწველობა და ტრანსპორტის სფერო, რომლებსაც წინა წლებში უარყოფითი მაჩვენებელი ჰქონდა. ეროვნული ბანკი კი კომერციული ბანკებისთვის უძრავი ქონების შეფასების ინსტრუქციის პროექტს აქვეყნებს. ბანკის ცნობით პროექტი უკვე გამოქვეყნებულია საკანონმდებლო მაცნეზე, წარმოდგენილი პროექტით განისაზღვრება და დარეგულირდება შემფასებლის საკვალიფიკაციო მოთხოვნები და ეთიკის სტანდარტები. ინსტრუქციის ძირითადი მიზანია საბანკო სექტორში უძრავი ქონების შეფასების ხარისხის ამაღლება და ამ პროცესისა და პრინციპების მეტი გამჭვირვალობის დაკვირდება. რაც როგორც ამონარიდიდან ვკითხულობთ, ხელს შეუწყობს საბანკო სექტორის სტაბილურ და ეფექტიან ფუნქციონირებას. ნორმატიული აქტის პროექტის გაცნობა უკვე შესაძლებელია შესაბამის ვებგვერდებზე და პორტალებზე. სამართლებრივი აქტების პროექტში დაინტერესებული პირებისგან შემოთავაზებების და შენიშვნების და გაგზავნა, კითხვების გაგზავნა შესაძლებელი იქნება 2018 წლის 2 მარტიდან 2 აპრილის ჩათვლით, ასე რომ ვისაც ეს გეხებათ და გაინტერესებთ, იაქტიურეთ და მიმართეთ საქართველოს ეროვნული ბანკის შესაბამის სამსახურს. ახლა კი ამინდის პროგნოზი და ანა ლაპიაშვილი. 5 მარტი წვიმიან თოვლიანი იქნება, ახლა დედაქალაქში 9 გრადუსია და დიდად ტემპერატურის მატებას არც უნდა ელოდოთ დღის განმავლობაში თბილისში, თუმცა რა ხდება მთელი საქართველოს მასშტაბით, ამის შესახებ გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის ინფორმაციას, მათივე ცნობით, ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია უმეტესად ღრუბლიანი ამინდი, უმეტეს რაიონებში იწვიმებს, მაღალმთაში მოთოვს და ზოგან შესაძლოა იყოს ნალექი ძლიერიც. საქართველოში ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი, სოხუმში იწვიმებს და 10 გრადუსი იქნება, ბათუმში 11 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთშიც ანალოგიურად წვიმა და 11 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ფოთში. ქუთაისშიც იწვიმებს და 10 გრადუსია ნავარაუდები, ზუგდიდში 9 წვიმასთან ერთად, ოზურგეთში 12 და აქაც იწვიმებს, ომშიც წვიმა, მოსალოდნელი ოღონდ 6 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, გორში 10 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა და იწვიმებს, ცხინვალში 9 გრადუსი იქნება და მარნეულში 12. ისევ როგორც რუსთავში და აქაც ყველგან წვიმს. ახალციხეში 8 გრადუსი იქნება და იწვიმებს, ბორჯომში ასევე წვიმა, ნავარაუდები და 7 გრადუსი, აი ბაკურენში კი მოთოვს და მხოლოდ 2 გრადუსია ტემპერატურა დღის განმავლობაში მაქსიმუმ. ასევე ახალქალაქში მოთოვს, აქ თვად გაყინავს და 0 გრადუსი იქნება, ისევე როგორც სტეფანწმინდაში, თელავში 12 გრადუსია ნავარაუდები და წვიმა. რაც შეეხება თბილისს, როგორც გითხარით, მაქსიმუმ 11 გრადუსს უნდა ელოდოთ ტემპერატურას, დღის განმავლობაში ღრუბლიანობა მოიმატებს, პირველ ნახევარში იწვიმებს და გვერდს ქარის გარეშე ჩავივლის დღევანდელ დღეს იქროლებს დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი. მადლობა ანა. საქმიანი დილის პროლოგია მხოლოდ დასრულებული ძალიან დიდი სტუმრიანობა და უამრავი თემა გელით წინ. ჩვენ სულ რამდენიმე წუთში სარეკლამო ბლოკის შემდეგ დაგიბრუნდებით. ყველას კიდევ ერთხელ გისურვებთ გამორჩეულად წარმატებულ დღეს. იყავით მუდამ საქმიანები და შემოსავლიანები. ამ კვირეულშიც და მარაჯავს. სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს მსოფლიო ბანკის პროექტის ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის ფარგლებში გამოცხადებული თანადაფინანსების გრანტების პროგრამა გრძელდება, რომლის მიზანით საქართველოში საერთაშორისო პოტენციალის მქონე ინოვაციური პროდუქტების და მომსახურების შემუშავება, ათვისების და კომერციალიზაციის გზით ინოვაციების და ინოვაციური საწარმოების წარმოქმნის სტიმულირება. თანადაფინანსების გრანტების პროგრამა ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის პროექტის შემადგენელ კომპონენტს წარმოადგენს, რომელსაც საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო ახორციელებს.
რას მოიცავს თანადაფინანსების კომპონენტი და რა შესაძლებლობით შეუძლიათ სტარტაპერებმა ისარგებლონ ამაზე მეტს სწორედ ჩვენ სტუმართან ერთად გავარკვევთ. ავთანდილ კაცრაძე, საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე არის სისხამდილას საქმიანი დილის სტუმარი. მე მას მივესალმები. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მოგესალმებით პირდაპირ კითხვას, ბატონო, რა არის თანადაფინანსების კომპონენტი, თვითონ ეს პროექტი და რა სიკეთე მოაქვს მას სტარტაპერებისთვის, რომლებმაც მეტი უნდა იცოდნენ, რათა ადეკვატურად დარეგისტრირდნენ და შესაბამისად შეასრულონ ყველანაირი დეტალური, ასე ვთქვათ, გზამკვლევის აი იმისოთ, რომ თუ სურვილი აქვს, რომ მიიღონ ეს დაფინანსება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის პროექტი ეს არის მსოფლიო ბანკისთან ერთად შემუშავებული პროექტი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთი მაღალი დონის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუცია არის ჩართული ინოვაციების ეკოსისტემის განვითარების პროცესში. ეს მოიცავს წნომას ფინანსებთან სტარტაპებისათვის და ჩვენ ამ შემთხვევაში მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით უზრუნველყავით, რომ მიგვეც შეგვემუშავებინა საგრანტო პროგრამა დამწყები ბიზნესისთვის, ინოვაციური კომპანიებისთვის, სტარტაპერებისთვის, რათა ისინი როდესაც არიან საწყის ეტაპზე, განვითარების პირველ სტადიაზე, გადადგამენ პირველ ნაბიჯზე, ეს არ ეხება არა მხოლოდ ინოვაციურ საწარმოებს, არამედ მათ შორის პროტოტიპირების პროცესში მყოფ სტარტაპებს, იმიტომ რომ პირველი ნაბიჯების მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს მხრიდან იყოს სათანადოდ უზრუნველყოფილი და საგრანტო კომპონენტი ყველაზე საუკეთესოდ გამოხატავს იმ შესაძლებლობას, რომელსაც სტარტაპერები ელიან ყველა ქვეყანაში და სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს პირველ ეტაპზე უზრუნველყოს ფოკუსირებული სწორი დაფინანსება და იმისთვის, რომ ეს ყველაფერი სახელმწიფომ გააკეთოს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი წინაპირობა არის ამისთვის საჭირო. დაწყებული იქიდან, რომ შერჩევის პროცესი უნდა იყოს ძალიან გამჭვირვალე, ობიექტური, მიუკერძოებელი, რომელსაც უზრუნველყოფს სწორედ ის საგრანტო პროგრამა, რომელსაც ჩვენ ამ ეტაპზე ხელმძღვანელობთ და გარდა ამისა, მას შემდეგ როგორც კი მოხდება დაფინანსება თითოეული განაცხადის, თითოეული სტარტაპერის მნიშვნელოვანია, რომ მხოლოდ ფული არ იყოს მათთვის შეთავაზებული და შეთავაზებული იყოს მათ შორის მენტორშიპი, კონსულტაციები, საერთაშორისო გამოცდილების მქონე წამყვანი სპეციალისტების მხრიდან, რომ მათ სწორად უზრუნველყონ იმ თანხის დახარჯვა, რომელსაც სახელმწიფო საკუთარი ბიუჯეტიდან სტარტაპერებს მისცემს. რა პერიოდს მოიცავს ეს დახმარების კომპონენტი და რამდენი არის მაქსიმალური თანხა და გადავალ შემდეგ უკვე იმაზე ვის შეუძლია რა კრიტერიუმებს ნაკმაყოფილებდნენ ამ ყველაფრის მიღება. თვითონ თავად სტარტაპებისთვის ფულადი თანხა, რომელიც უშუალოდ სტარტაპებს მიეცემათ, ეს იქნება 2 მილიონი ლარი წელს, ხოლო თლიანად ამ პროექტისთვის დაიხარჯება დაახლოებით 2.8 მილიონი და ეს ზუსტად ეს თლიანი პროექტი მოიცავს იმას, რომ ეს დანარჩენი 800,000 ლარი ძალიან მცირე ნაწილი დაიხარჯება შეფასების კრიტერიუმებზე და ჰონორარებზე ფაქტიურად არაფერი არ დაიხარჯება, იმიტომ რომ ჩვენ მოწვეული გვყავს სილიკონის ველიდან, ისრაელიდან, ევროპიდან, სხვადასხვა წამყვანი ტიპის venture და angel ინვესტორები, რომლებიც საქართველოში ჩამოვლენ, ჩვენ მათ ჰონორარს არ უხდით, უბრალოდ ვფინანსებთ რა თქმა უნდა მგზავრობის და საქართველოში ცხოვრების ღირებულებას, ისინი საქართველოში დათანხმდნენ, რომ უფასოდ ჩამოვიდნენ და დაგვეხმარონ იმისთვის, რომ საუკეთესო სტარტაპები საქართველოში ყველაზე მაღალი პოტენციალის მქონე სტარტაპები შევარჩიოთ და მათი დაფინანსება მოვახდინოთ. და ძირითადი თანხა 800,000 ლარიდან დაიხარჯება ისევ სტარტაპებისადმი, დაფინანსებულ სტარტაპებს, რომ ქონდეთ მაღალი დონის მენტორშიპი. იმისთვის, რომ სწორედ მოახდინონ დახარჯვა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში სახელმწიფო ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო იყოს მათი მეგობარი, მათი პარტნიორი, მათი მხარდაჭერი, რომ სწორი რჩევები მისცეს, როგორ უნდა განავითაროს ბიზნესი და არა ტიპიური დამფინანსებელი, რომელიც შემდგომ აუდიტორულ დასკვნას მითხოვს, სწორად დახარჯა თუ არა. რა თქმა უნდა, ჩვენ ამასაც შევამოწმებთ, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თავად მიუთითოთ არა სახელმწიფომ, არამედ ვიზიარებთ იმისას, როგორ მოხდება ხარჯები, როგორ მოხდება კომპანიის განვითარება. ვის შეუძლია, რომ ამ გრანტზე გააკეთოს განაცხადი? აუცილებელია, რომ უკვე
უკვე რაღაც ეტაპი გავლილი ხოდეს ამ კომპანიას თუ შეიძლება რომ პროექტი წარმოადგინო თუ აი რა კონდეს ასაკი ანუ რა წარსულია რაზეა და რა ტიპის უნდა იყოს თავად ამ ეტაპზე შეზღუდვა რაც გვაქვს ეს არის ის რომ 2 წელს არ უნდა აღემატებოდეს დაფუძნებიდან კომპანია და ასევე მისი დამფუძნებელი 51%-ზე მეტი წლის მფლობელი არ უნდა იყოს კომპანია რომელიც 2 წელზე მეტი ხნით არის დამფუძნებელი. ანუ უმრავლესობაში არ უნდა იყოს ესეთი ტიპის კომპანია, თუნდაც ახალ დაფუძნებულ კომპანიაში. ამიტომ ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას პრაქტიკულად ყველა ადამიანს ასევე არ არის მოთხოვნილი რომ მაინდა-მაინც კომპანია ქონდეს დარეგისტრირებული, მაგრამ არის განსხვავებული თქვათ იანვარში დარეგისტრირებული კომპანია, რომელიც ახლა იწყებს თქვათ მუშაობას და იდეის დამუშავებას, შესაძლებლობა არის, რა თქმა უნდა, დაშვების კრიტერიუმებს გაცდება ასეთი კომპანია, თუმცა ზოგადად საქართველოში ხშირად ისეთი წარმოდგენა გვაქვს რომ მხოლოდ იდეა საკმარისია იმისთვის რომ დაფინანსება მიიღო. რა თქმა უნდა ეს ასე არ არის და ყოველთვის რაღაცომღაც ადამიანის გარკვეულთა ჯგუფს გონია რომ იდეა რომელიც მას მიუვიდა 7 მილიარდიან ადამიანებში არც ერთს არ მიუვიდა, რაც ფიქრობ რომ ამ შემთხვევაში არასერიოზულია, ზოგადად ფინანსდება არა იდეები, არამედ იდეების განმახორციელებლები და მე მინდა მოუწოდო თითოეულ ადამიანს რომელიც საკუთარ იდეას შემოიტანს უფრო მეტი ფოკუსირება გააკეთოს რომ სწორედ ის არის იმ ადამიანთა ჯგუფი, რომელსაც საუკეთესოდ მთელ მსოფლიოს საუკეთესოდ შეუძლია ამ იდეის პროდუქტის მიწოდება შემდგომში მსოფლიოს საზოგადოებისთვის. შესაბამისად, სწორედ ამისკენ უნდა მიმართოს თითოეულმა გამცხადებელმა თავიანთი არგუმენტაცია, რომ ისინი იყვნენ დამაჯერებელი. იმიტომ რომ მე შემილია დავიჩემო, რომ კარგი იქნება დამაფინანსოთ, რომ მარსზე ან კოსმოსში დავიწყო ტურისტული ნაკადების გაგზავნა, თუმცა არ არის დამაჯერებელი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე არ მაქვს იმის ცოდნა, კომპეტენცია და შესაძლებლობა რომ ეს ყველაფერი რეალობად ვაქციო. მიიღებს დაფინანსებას იმას, ვინც ამას შეუძლია. შესაბამისად, იდეის კუთვნილება არ არის მნიშვნელოვანი, მით უმეტეს საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით იდეა დაცვადი არ არის და შეუძლებელია საერთოდ დადგინდეს იდეა პირველი ვის, როდის მოუვიდა, იმიტომ რომ იმდენად ფიქრთან არის და პიროვნებასთან დაკავშირებული, შესაბამისად, აქ არა მხოლოდ იდეებზე ვსაუბრობთ, არამედ იდეების განმახორციელებაზე. იდეა ავთო გამომდინარე იქიდან აი სავალდებულოა რომ იყოს და ჩაждდეს ქართულ რეალობაში თუ პრიორიტეტულობა დღევანდელი რეალობებიდან გამომდინარე მაინც გლობალურ ასე ვთქვათ ხო მას შედარებით უფრო მსოფლიო მასობრივ პროდუქტს ენიჭება. ბატონო გიორგი, ზუსტად ჩვენი მთავარი ამოცენაა რომ პირველ რიგში მხარდაჭერა აღმოუჩინოთ გლობალური პოტენციალის მქონე სტარტაპ იდეებს, იმიტომ რომ მით უმეტეს მოგახსენეთ რომ ჩვენ დამატებით ფულს ვხარჯავთ იმისთვის რომ საერთაშორისო გამოცდილების მქონე ინვესტორები და მენტორები იყვნენ ამ პროცესში ჩართული და ჩვენ სწორედ იმიტომ გვინდა ამ ადამიანების ჩართვა რომ გლობალური პოტენციალის მქონე სტარტაპები აღმოვაჩინოთ, რომელიც კონკურენტუნარიანი იქნება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენთვის არ არის საინტერესო საქართველოსთვის ინოვაციური იდეები, იმიტომ რომ საქართველოს მოგეხსენებათ საქართველოს ბაზარი არის საკმაოდ მცირე და როდესაც საუბარია ინოვაციური პროდუქტის შექმნაზე, რაღაც ინოვაციურ გადაწყვეტაზე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ მათ თავიანთი ინოვაციური პროდუქტი მთელ მსოფლიოს საზოგადოებას შესწავლოს. დაინტერესებულმა კომპანიამ იმისათვის რომ აპრილამდე არის გამოცხადებული საგრანტო კონკურსი, მოხდნენ ჩამონათვალში, რომელთა განხილვაც მოხდება, იმისათვის რომ მოგვიანებით მიიღო ყველა ეს ბენეფიტი, რომელსაც ახლა ვსაუბრობთ. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ 6 აპრილამდე არის განაცხადების მიღება, თუმცა მე მინდა ყველას მოუწოდო, რომ ბოლო დღემდე არ მოიტოვონ განაცხადების შემოტანა, იმიტომ რომ 6 აპრილის შემდეგ მათ დაზუსტების შესაძლებლობა პრაქტიკულად არ ექნებათ და ტექნიკური შეცდომების შემთხვევაშიც ისინი ვეღარ შეძლებენ მის გამოსწორებას. ამიტომ რაც მალე შემოიტანენ, მათ ექნებათ შესაძლებლობა, რომ ტექნიკური დასაშვებობის კრიტერიუმებს მაშინვე გაივლის, როგორც კი შემოიტანს და 6 აპრილამდე დრო ექნებათ, რომ რაღაცა კონკრეტული დაზუსტება გააკეთონ. ამ შემთხვევაში არის განაცხადების მიღება ხდება საიტზე grants.gov.g, მათ შეუძლიათ დარეგისტრირდნენ. მინდა გითხრათ, რომ 80-ზე მეტი არის უკვე დარეგისტრირებული, სულ ერთი კვირა არის გამოცხადებული. დეტალური გაიდლაინები. აბსოლუტურად არის ვიდეო ინსტრუქციები, არის ტექსტური ინსტრუქციები, ყველანაირი
არანაირი შესაძლებლობა არის და გარდა ამისა ჩვენ რეგიონებშიც თბილისში უკვე ქონდა შეხვედრები, რეგიონებშიც გავდივართ, მოსახლეობას ვაცნობთ თუ როგორ უნდა შემოიტანონ განაცხადი, რას მიაქციონ ყურადღება და ასე შემდეგ. და დღევანდელი ეთერის მერეს მიემგზავრებით დასავლეთ საქართველოში, ანუ საუბარია რომ არ შემოვიფარგლოთ ხოლმე თუნდაც საქმიანი დილის ეთერით და ვებით და ადგილზე გააცნოთ ეს ინტერესი. რა თქმა უნდა. არის კონკრეტული პროექტები, ბატონო, თუ რაც თქვენ თქვა ჭიტას მესვეორება მეტად იციან დარწმუნებული ვარ ვიდრე ჩვენ. ნამდვილად არის საინტერესო იდეები, საინტერესო პროექტები რეგიონებში და მნიშვნელოვანია რომ ზოგადად პიროვნული ინტერაქცია ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებისთვის რომ ნდობა გამოიწვიოს იმ პროცესმა რომელსაც ინოვაციების სააგენტო უზრუნველყოფს. შესაბამისად სწორედ ამიტომ ჩავდივარ თითოეულ ადამიანს შევხვდებით დაინტერესებულ პირებს და ჩვენ ზუსტად გავაცნობთ ამ პროცესებს. და ასევე პროცესის ნაწილში მინდა მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ პროცესის დეტალი გავაცნო მოსახლეობას რომ როდესაც ისინი დარეგისტრირდებიან შემოიტანენ განაცხადს ეს იქნება სამეტაპიანი შეფასების სისტემა პირველ ეტაპზე როგორც მოგახსენეთ ტექნიკური მხოლოდ ტექნიკურ შემოწმებას გადის მაგალითად 2 წელზე მეტი ხნით ხო არა კომპანია დარეგისტრირებული და ასე შემდეგ ასევე გარემო ზემოქმედების დაცვის კომპონენტი რომელზეც დასკვნა უნდა დაიდოს უბრალოდ იმიტომ რომ სოფლიო ბანკის მოთხოვნა არის ეს და ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად რომ გარემოს მიმართულებით ვიფიქროთ საწყის ეტაპზევე და მეორე ეტაპი ეს არის უკვე ექსპერტების საერთაშორისო დონეზე აღიარებული ექსპერტების მიერ შეფასება თითოეული განაცხადის. თითო განაცხადს ორი ექსპერტი შეაფასებს და იმ შემთხვევაში თუ ექსპერტებს შორის იქნება 20%-იანი სხვაობა შეფასებაში, მას მესამე დამოუკიდებელი ექსპერტი შეაფასებს, იმიტომ რომ არ ასე ვთქვათ დიდი სხვაობა არ იყოს შეფასებებში და რაღაცა მიუკერძოებლობის ან არაობიექტურობის შთაბეჭდილებას არ ტოვდეს და მესამე იქნება ამ შემთხვევაში გადამწყვეტი და მას შემდეგ რაც ეს ექსპერტები შეაფასებენ შევარჩევთ ფინალისტებს და ფინალისტების სანამ საერთაშორისო ინვესტორების წინაშე გავლენ pitching-ზე, ეგრეთ წოდებული pitching-ზე, რომელიც არის პრეზენტაციები ქართულად, სანამ ისინი გავლენ pitching-ზე, მათ ჩაუტარდებათ ინტენსიური ერთკვირიანი ტრენინგი, რომ ისინი სწორად იყვნენ მომზადებული და სწორად მიაწოდონ თავიანთი იდეა ინვესტორებს, მაღალი დონის ინვესტორებს და შემდგომ უფრო გაადვილდება თუნდაც საუკეთესო იდეების ამორჩევა და სწორი დაფინანსება. საბოლოო გამარჯვებულები დასახელებული? როგორც კი pitching-ი მორჩება, შემდგომში არის 2 საათიანი შეკრება ინვესტორთა საბჭოს, იმიტომ რომ ყველა ერთად განიხილონ და საბოლოო გადაწყვეტილება მიიღოს. როგორც კი ეს პროცესი მორჩება, ჩვენ ინვესტორთა საბჭო გამოდის და ცხადდება გამარჯვებულები. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამჭვირვალობა, სანდოობა და სისწრაფე პროცესის არ დაბადოს არანაირი ეჭვი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, რომ ადამიანები, რომელიც თავიანთ ინოვაციურ იდეებს გვანდობენ, ჩვენ მაქსიმალური გამჭვირვალობა უზრუნველყოფთ ჩვენ. ორი ძალიან მოკლე კითხვა მაქვს, მოკლე პასუხის მოლოდინით, როდისთვის ელოდებით აი ამ shortlist-ის უკვე დადებას, ან როდის იქნება საბოლოო პასუხი, ვინ არიან გამარჯვებულები და რამდენ ხანში უნდა აითვისონ მათ თანხა, რომლებიც საგრანტო კონკურსში გამარჯვების შემდეგ გადაეცემათ? გამარჯვებულები გამოვლინდება 25 მაისს, ეს უკვე დადგენილი ციფრია, შესაბამისად 25 მაისს ყველას გებადეჟებით საღამოს 7 საათზე ტექნოლოგიურ პარკში, სადაც გამოვაცხადებთ გამარჯვებულებს. თანხის ათვისება წლის განმავლობაში უნდა მოხდეს. რაც უფრო მალე, უფრო კარგია, იმიტომ რომ შესაბამისად ნიშნავს, რომ ისინი უფრო ეფექტიანად მუშაობენ და მნიშვნელოვანია ზოგადად სტარტაპებისთვის სისწრაფე, რომ მათ სწრაფად განავითარონ თავიანთი პროდუქტი, იმიტომ რომ ჩვენი სტარტაპები თუ სწრაფად არ განავითარებენ, როგორც გითხარით, იდეა 7 მილიარდ ადამიანში მარტო ჩვენ სტარტაპებს არ აქვს და შესაბამისად სხვა უფრო სწრაფად გააკეთებს. ამიტომ ჩვენ ვართ მუდმივ კონკურენციის რეჟიმში მთელ მსოფლიოსთან და ყველაზე ეფექტიანები, ყველაზე სწრაფები და ყველაზე მაგრები უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ ჩვენ უზრუნველყოთ სწორედ კონკურენტუნარიანი პროდუქტის შექმნა. მე წარმატებებს გისურვებთ, განსაკუთრებით რეგიონებში შეხვედრებისას, გამომდინარე იქიდან, რომ მნიშვნელოვანია, რომ რეგიონებში ჩვენი ინოვაციური პოტენციალი რეალურად ავითვისო. დიდი მადლობა სტუმრობისთვის ავთანდილ კასრაძეს, საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილეს, Grants Go-G, ყველა მეტი და საჭირო ინფორმაცია საიმისოდ, ვინც დაინტერესებული ხართ შესაბამისი გრანტის მიღებით, დედლაინი 26 აპრილით მართალია, 6 აპრილით განისაზღვრა, შეგიძლიათ ნახოთ ყველა დეტალი, თავისი ვიდეო და სხვა ტიპის ინსტრუქციებით, რათა დაწმუნდეთ იმ შესაძლებლობაში, რასაც ჭიტა თქვენ გაძლევთ მსოფლიო ბანკის შესაბამის ფონდებთან ერთად. ჩვენ მოკლე რეკლამაზე გავალთ, სტუმარს გავაცილებთ და სულ მალე დაგიბრუნდებით ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებით. პირველი
წლების განმავლობაში დეპოზიტების დაზღვევის ფონდში აკუმულირებული თანხების ინვესტირებას მთლიანად სხვადასხვა ვადიანობის სახელმწიფო ობლიგაციებში განახორციელებენ. მთავრობა საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით ექსპერტების შენიშვნების გათვალისწინებას არ აპირებს. რუსეთის ფედერაციაში ქართული ადგილწარმოშობის დასახელებაზე ქინძმარაულის უკანონოდ გამოყენების გამო პირს სასამართლომ თავისუფლების აღკვეთა 1 წლით და 1 თვის ვადით განუსაზღვრა. დეპოზიტების დაზღვევის სააგენტოს ხელმძღვანელის განცხადებით სააგენტოს უმთავრესი მიზანი აქტივების დაცულობა, დივერსიფიკაცია და მომგებიანობა. ოთარ ძიძიგაშვილმა აღნიშნა, რომ პირველი წლების განმავლობაში ფონდში აკუმულირებული თანხების ინვესტირებას მთლიანად სხვადასხვა ვადიანობის სახელმწიფო ობლიგაციებში განახორციელებენ. ეს იქნება ვთქვათ წლიანი გეგმა, პირობითად რო ვთქვათ და ეს საბანკო სისტემას წინასწარ ეცოდინება ზღვის მატების ტენდენცია და დრო. ან მნიშვნელოვანია რომ ეს არ იყოს სიურპრიზი ვინმესთვის და მნიშვნელოვანია რომ ამის წინასწარი კომუნიკაცია მოხდეს ბაზართან. და ამას აუცილებლად გავაკეთებთ. მომდევნო 2 წლის განმავლობაში არის ეს მოსალოდნელი? დიახ, მოსალოდნელია. დაახლოებით რა თანხმობთ? აი როგორც აღნიშნეს, თქვათ ჯერ მართლა არასწორი იქნებოდა ამის გაჟღერება, თუმცა მე ვფიქრობ რომ აუცილებლად მოიმატებს, თუმცა არ ამნიშნავება. 2020 წლისთვის? აი არ ვიცით, შეიძლება 19, შეიძლება 20 ეს ყველაფერი მსჯელობის საგანი. მთავრობა საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით ექსპერტების შენიშვნების გათვალისწინებას არ აპირებს. ანალიტიკას პირდაპირ ეთერში ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მეკა მიქაბაძემ განაცხადა, რომ ხელისუფლება დაგროვებითი საპენსიო სისტემის სავალდებულოების გადახედვას არ განიხილავს. სამშენებლო გადასახადის შემცირება და სისტემის სავალდებულოების გადახედვა გამორიცხულია, ამბობს ის. მინისტრის მოადგილის თქმითვე საპენსიო შენატანი გადასახადი არ არის და როგორც OECD-ის განმარტების და არც საქართველოს საკანონმდებლო ჩარჩოს მიხედვით ეს ასე არ ფორმულირდება. საპენსიო შენატანი როგორც გადასახადი არ უნდა განვიხილოთ, გადასახადი არის უპირობო შენატანი ბიუჯეტში მოქალაქის მიერ. საპენსიო შენატანი კი წარმოადგენს დასაქმებულის დანაზოგს, რომელიც მასვე მოხმარდება, განმარტა გადაცემის ეთერში მინისტრის მოადგილე. როგორც ეკა მიქაბაძე აღნიშნავს, კიდევ რამდენიმე მიზეზი არსებობს, თუ რატომ არ უნდა ჩაითვალოს გადასახადად საპენსიო შენატანი. კერძოდ ეს არის ადმინისტრირება მიმდინარეობს საპენსიო სისტემის კანონის მიხედვით, შენატანი პირდაპირ გადავასაკუთრებაში და ის აისახება პირის საპენსიო ანგარიშზე. შესაბამისად, არანაირი შეხება არ ექნება ბიუჯეტთან და ხაზინასთან. უალკოჰოლო გაზიანი სასმელები სახელმწიფო სტრუქტურებში განსაკუთრებით მოთხოვნადი პროდუქტია. ბიუჯეტიდან ათასობით ლარი ლიმონადში იხარჯება. მიმდინარე წლის თებერვალში მხოლოდ ერთ თვეში ლიმონადის და სხვა სასმელების შესყიდვაზე კი რამდენიმე მსხვილ ბიუჯეტიანი ტენდერი გამოცხადდა. ყველაზე მსხვილი შემსყიდველი სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო აღმოჩნდა, რომელიც ლიმონადთან ერთად შუშხუნა ღვინოსაც ყიდულობს. ორგანიზაცია ამჟამად იმ კომპანიას არჩევს, რომელიც 20,000 ლარის ღირებულების უალკოჰოლო და ალკოჰოლურ სასმელებს მიაწვდის. თელეთის მეფრინველეობის ფაბრიკა კვერცხის წარმოებას აორმაგებს. კომპანიის დამფუძნებელმა ზვიად გოგოლაძემ განაცხადა, რომ ამისთვის ახალი საწარმო ააშენეს, რომელშიც 250,000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა. შენობა უკვე მზად არის, მომავალ თვეში კი დანადგარების დამონტაჟება მოხდება და ივნისიდან 1 დღის წიწილების შეძენა. ლომანის ჯიშის კვერცხისმდებელ დედლებს, რომლებიც დღეში 10,000 კვერცხს დადებენ. ამჟამად არსებული ფაბრიკის წარმოდობა დღეში 13,000 კვერცხია, რომელთაც ძირითადად რუსთავი მარაგდება, ასევე რამდენიმე საკონდიტრო საწარმო დედაქალაქში. ახალი ფაბრიკის დამატების შემდეგ კი გაფართოვდებიან და პროდუქციას უკვე თბილისის სუპერმარკეტებში შეიტანენ, აღნიშნავს გოგოლაძე. თელეთის მეფრინველეობის ფაბრიკა 2014 წლიდან ფუნქციონირებს და კომპანიაში დღემდე 700,000 ლარის ინვესტიცია განხორციელებული. ძეველის მეფრინველეობის კომპანია კი გორის რაიონში სოფელ გრაკალში ახალ ფაბრიკას ხსნის, რომელშიც 1 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება. PMG-ის მეფრინველეობის ფაბრიკის ხელმძღვანელმა რამაზ გიორგობიანმა მიაწოდა ამის შესახებ ინფორმაცია. ახალ შენობაში ყოველთვიურად 25,000 ბროილერის ჯიშის ქათამი გაიზრდება, რაც მათ წარმატებას 2-ჯერ გაზრდის.
რუსეთის ფედერაციაში ქართული ადგილ-წარმოშობის დასახელებაზე ქინძმარაული უფლებების წარმატებით აღსრულების ფაქტი დაფიქსირდა. კერძოდ პირს, რომელიც უკანოდ იყენებდა დასახელებას ქინძმარაული სასამართლომ თავისუფლების აღკვეთა 1 წლით და 1 თვის ვადით განუსაზღვრა. საკპატენტის ინფორმაციით გასული წლის თებერვალში ქალაქ ვოლგოგრადში რუსეთის ფედერაციის შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისმა დანაყოფმა დააკავა მეწარმე, რომელსაც ბრალი ქართული ადგილ-წარმოშობის დასახელებით ქინძმარაული ეტიკეტირებული 830 ბოთლი კონტრაფაქციული ალკოჰოლური სასმელის შენახვაში ედება ბრალი. საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრი საკპატენტი კი დაქირავებული იურიდიული კომპანიის საშუალებით ამ საქმესთან დაკავშირებულ სასამართლო პროცესში ჩაერთო და დამღოვი პირის მიმართ კანონმდებლობით გათვალისწინებული შესაბამისი სამართლებრივი ღონისძიებების გატარება მოითხოვა. შედეგად 2018 წლის თებერვალში ვოლგოგრადის რაიონულმა სასამართლომ ბრალდებული პირის წინააღმდეგ გამამტყუნებელი განაჩენი გამოიტანა. 5780 ლარის ღირებულების ხატები ვეტერანების საქმეთა სამსახურისთვის სპეციალურად იწერება. სამსახურში ამბობენ, რომ ხატებს სხვადასხვა კულტურული ღონისძიებების დროს ვეტერანებს გადასცემენ საჩუქრად. 120 ხატის შესყიდვაზე გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული უკვე გამოვლენილია. ხის ჩარჩოში ჩასმული მართლმადიდებლური წმინდა გიორგის, წმინდა ნინოს, ღვთისმშობლის მაცხოვრის მოოქროვილი ხატები ვეტერანებს საქმეთა სახელმწიფო სამსახურის ინდივიდუალურ მეწარმეს რომან გოგოლაძის მიერ ექნება მიწოდებული. ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურში სულ 73000 ვეტერანია რეგისტრირებული. ჩინური ინვესტიციით საქართველოში 12000 ჰექტარი ჩაის აღდგენაა დაგეგმილი, რაშიც 12 წლის განმავლობაში 500 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდება. ამის შესახებ ინფორმაცია BMG-ის საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელმა მიეწოდა. ჩინური კომპანიები ჩაის პლანტაციებს დასავლეთ საქართველოში, კერძოდ გურიაში, იმერეთში, აჭარასა და სამეგრელოში აღადგენენ, სადაც ადგილობრივი მოსახლეობა დასაქმდება. ახალი მერვე თაობის Toyota Camry-ის პრეზენტაცია შედგა. მისი შეძენა Toyota-ს მოყვარულებს უკვე შეუძლიათ. ახალი მოდელის მართვა ადგილზე, მისი შესაძლებლობების გამოცდა და კონკურენტ ბრენდებთან შედარება მედიისათვის რუსთავის ავტოდრომზე გახდა შესაძლებელი. პრეზენტაციას, რომელსაც საქართველოში სტუმრად მყოფი Toyota-ს მთავარი ინჟინერი მასატო კაცუმატა ესწრებოდა, ნინი ლონგურაშვილიც და საქმიანი დილის კამერას არ გამოაკლდნენ და ახალი Camry-ის შესაძლებლობებს პირადად გაეცნენ. წინაშე მერვე თაობის ახალი თავდაჯერებული 2018 წლის Toyota Camry დგას. ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაზე გაყიდვადმა სედანმა წინამორბედის წარმატებული გზა უნდა განაგრძოს. ახალმა Toyota Camry-მ საკუთარი თავის სრულყოფილებისთვის იმდენი ძლიერი ნაწილი აითვისა, არ გადავაჭარბებთ თუ ვიტყვით, რომ Toyota-ს მიმართ მისი უარყოფითი დამოკიდებულებისა ის მაინც შეძლებს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპის გაკვირვებას. ეს არის მოლოდინი. ახალი Toyota Camry-ის პირველად ნახვის საშუალება მედიას რუსთავის ავტოდრომზე მოგვეცა. ჩვენი მისია კი ერთი იყო, ადგილზე საკუთარი გამოცდილებით შეგვეფასებინა ახალი მოდელი და შეგვედარებინა მის კონკურენტ ბრენდებთან. მოლოდინსაც გადააჭარბა და შესაძლებლობებსაც. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ბიზნეს კლასში. სამი წრე და 6 ავტომობილი სხვაობა მოდელებს შორის დიდი აღმოჩნდა. წინ კიდევ ბევრი აქვთ გასავლელი იმისთვის, რომ 2018 წლის Toyota Camry-ს გაუტოლდნენ. რა უპირატესობა აქვს ან ამას აი სხვა წინა მოდელთან შედარებით თუნდაც? ანუ ეს არის ყველაზე ბოლო ახალი თაობის Camry, რომელიცაც წინა მოდელთან შედარებით, ანუ ყველაფერი შეცვლილია. პლატფორმიდან დაწყებული, გარე დიზაინი, შიდა დიზაინი, ყველა ღილაკი სალონში შეცვლილია, აუდიო სისტემა,
გადახრის რადიუსი, ყველაფერზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მანქანამ განიცადა უპრეცედენტო ცვლილება. რბოლა დასრულდა და შედეგიც დადგა. Toyota Camry სულაც არ ცრუობს, როცა ის გაყიდვებით ევროპისა და ამერიკის ბაზარზე პირველ ადგილს იკავებს. Toyota Camry-ის გაყიდვები რეალურად და ჩვენაც გვაქვს შედეგები, ის ერთნაირად საინტერესოა, როგორც ასე ვთქვათ, კომპანიებისთვის, ასევე კერძო პირებისთვისაც და დიდი წარმატებით სარგებლობს დაწყებული ჩვენი ცენტრის არსებობიდან 97 წლიდან დღემდე, დღეს არის უკვე მერვე თაობის წარმომადგენელზეა საუბარი, რომელიც შექმნილია ახალი TNGA პლატფორმის მიხედვით. Toyota Camry საქართველოს ბაზარზე ლიდერია აღნიშნულ სეგმენტში, რადგან ყოველი გაყიდული მესამე მანქანა სწორედ Toyota Camry არის და მე მოხარული ვარ, რომ ესეთი მნიშვნელოვანი ფიგურა არის საქართველოში და ერთად ხდება ამ მანქანის პრეზენტაცია. ახალი თაობის Camry-ა სედანის მეფე. ამ სიტყვებით წარადგინა ავტომობილის მთავარმა ინჟინერმა მასატო კაცუმატამ მისი შედევრი. მერვე თაობის ახალი Camry-ის მთავარი ინჟინერი Toyota-ს კორპორაციას 1987 წლიდან შეუერთდა და 2013 წლის ივლისიდან ის Camry-ის და Avalon-ის მთავარი ინჟინერია. კაცუმატა ამბობს, რომ მერვე თაობის Camry პირველი ავტომობილია, რომელიც სრულად ითვალისწინებს Toyota-ს ახალ გლობალურ არქიტექტურას. ავტომობილის მონაცემების და ვიზუალური გაუმჯობესების მიზნით Toyota-მ დანერგა ახალი პლატფორმა TNGA, რომელიც არის ინოვაციური მიდგომა სავალი ნაწილების და სხვა კომპონენტების გაუმჯობესებისკენ. ჩვენ გვსურდა დაგვემყარებინა სულიერი კონტაქტი ადამიანებთან შემდეგი თაობის Camry-ით. ამიტომ წარმოვადგინეთ ახალი სედანის კონცეფცია, რომელიც ფლობს უპირატესობას პერფორმანსის და პრაქტიკულობის კუთხით. ამავე დროს მომხმარებელს ფიზიკურად და სულიერად აგრძნობინებს მართვის გამოცდილებას. ამ მანქანის განვითარებისას დასაწყისშივე განსაკუთრებული ყურადღება დაუთმეთ მართვის დინამიკას და მანქანის საერთო პერფორმანსს. რისი წყალობითაც Camry-ის მართვის გამოცდილება თვისობრივად სრულიად ახალ საფეხურზე გადავიდა. Toyota-ს ახალი Camry-ის ფასი 35,000 ამერიკული დოლარია. როგორც იაპონელები აცხადებენ, ახალ მოდელზე მუშაობისას მათი მთავარი მიზანი იყო ის, რომ ყველაფერი სუფთა ფურცლიდან უნდა დაწყებულიყო. ნილონგურაშვილი მერვე თაობის Toyota-საც მართავს და ემილ ავდალიანთან ერთად ქართული ბიზნესის ისტორიებსაც არივიწყებს. ბევრჯერ ვახსენეთ სადაზღვევო სექტორისათვის წლევანდელი წლის მნიშვნელობა და ამ სტუდიაშიც არაერთხელ გვითხოვს, რომ დაზღვევის კულტურის ზრდა მნიშვნელოვანია. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, ართლად ასე ახალგაზრდაა სადაზღვევო სექტორი საქართველოსთვის. ემილ ავდალიანის ვიდეობლოგი პირველი ქართული დაზღვევის შესახებ. დილამშვიდობის. Როგორი იყო სიცოცხლის დაზღვევა ძველ საქართველოში? დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ მე-19 საუკუნეში არსებულ სადაზღვევო კომპანიებზე, რომელთა წარმომადგენლობებიც ძირითადად კონცენტრირებული იყვნენ თანამედროვე რუსთაველის გამზებზე. მე-19 საუკუნის ბიზნესის საუბრისას ჩვენ ბევრი პიროვნება განვიხილეთ საქართველოს ისტორიიდან. თუმცა საინტერესოა ისიც, რომ ამავე პერიოდის საქართველოში ფართოდ იყო გავრცელებული სადაზღვევო ბიზნესი. სადაზღვევო ბიზნესი დღეს ჩვენთვის ცნობილია იმ ბევრი კომპანიით, რომელიც არსებობს საქართველოში, თუმცა აკაკისა და ილიას მოღვაწეობის პერიოდში საქართველოში ფართოდ იყვნენ წარმოდგენილნი როგორც რუსული, ასევე უცხოური კომპანიები. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი რუსული კომპანია, რომელიც საქართველოში შემოვიდა მე-19 საუკუნის ბოლოსკენ, იყო კომპანია როსია, რომლის ცენტრი იყო ქალაქი მოსკოვი და ყველასთვის ნაცნობი თანამედროვე FSB-ს, ხოლო საბჭოთა კავშირის დროს კი KGB-ს შენობა ლუბლიანკაზე. კომპანია როსიას აქტივი 4 მილიონ მანეთს აღწევდა და ქართულ მომხმარებელს შეეძლო საქართველოში ორ ადგილას მისულიყო, რათა მიეღო ამ კომპანიის ბიულეტენი. პირველი იყო ქალაქ ქუთაისში, ხოლო მეორე თბილისში, ახლანდელი რუსთაველის გამზებზე, რომელიც ადრე იყო წარმოდგენილი როგორც სასახლის ქუჩა. როსიას გარდა საქართველოს ბაზარზე წარმოდგენილნი იყვნენ კიდევ რამოდენიმე რუსული კომპანია. მაგალითად, ერთ-ერთი იყო კომპანია იაკორი, რომლის წარმომადგენლობაც იყო თანამედროვე მაჩაბლის ქუჩაზე. მეორე კომპანია იყო ნადეჟდა. საინტერესოა ის, რომ კომპანია ნადეჟდა მომხმარებელს სთავაზობდა გადაზიდვების
დაზღვევას. ქართულ მომხმარებელს აღნიშნული მომსახურების მისაღებად შეეძლო მისულიყო ნაძეჟდას წარმომადგენლობაში, რომელიც იყო თანამედროვე რუსთაველზე, ყოფილ სასახლის ქუჩაზე. რუსული კომპანიების გარდა საქართველოს ბაზარზე მე-19 საუკუნის ბოლოს წარმოდგენილნი იყვნენ ასევე რამოდენიმე უცხოური კომპანიები. ერთ-ერთი მათგანი არის ცნობილი სადაზღვევო კომპანია ნიუ-იორკი, რომლის კაპიტალიც იყო უზარმაზარი იმდროინდელი მასშტაბებით და მოიცავდა დაახლოებით 400 მილიონ მანეთს. კომპანია ნიუ-იორკი მოხმარებელს თავაზობდა სიცოცხლის დაზღვევას და ასევე უძრავი და მოძრავი ქონების უზრუნველყოფას. მიუხედავად იმისა, რომ თანამედროვე საქართველოში სადაზღვევო ბიზნესი ფართოდ არის გავრცელებული, ეს არ არის პირველი მაგალითი საქართველოს ისტორიაში, როდესაც აღნიშნული კომპანიები საქართველოს მოსახლეობას თავაზობდნენ მომსახურებას. როგორც თქვენ დაინახეთ, მე-19 საუკუნის ბოლოსა და მე-20-ის დასაწყისში საქართველოში ფართოდ იყო გავრცელებული როგორც რუსული, ასევე მსოფლიოს სხვა ქვეყნების სადაზღვევო კომპანიები. ეფლის მომხმარებლებისათვის და განსაკუთრებით მათთვის, ვინც ჯერ არ არის მომხმარებელი, საყურადღებო ამბავი გვაქვს. iPlus-ში გაზაფხულის აქცია მიმდინარეობს, კომპანია მომხმარებლებს დიდი ფასდაკლებით სასაჩუქრე ნაკრები მოუმზადან და წარუდგინა, რომელიც შეგიძლიათ, რომ საყვარელ ადამიანს აჩუქოთ, ან უბრალოდ საკუთარ თავს. ეფლის ტექნიკის შეძენისას მომხმარებლები საჩუქრებსაც მიიღებენ, აი რა საჩუქრებია საუბარი, ამას iPlus-ის გენერალური მენეჯერი გოგა თირქია და გვანცა ჩქარეული iPlus-ის მენეჯერი გაგვიმხელენ დილა მშვიდობის, მადლობა სტუმრობის. რაღაცას ამთხოვთ თუ უბრალოდ გრძელდება თქვენი ოდისეა საჩუქრებთან და წახალისებასთან დაკავშირებით ლოიალური სიურპრიზები გვაქვს სხვა შორის არა მარტო ლოიალური კლიენტებისთვის ყველას მთელი საზოგადოებისთვის კარგი ამბავი არის ის რომ ჩვენ გვაქვს საგაზაფხულო აქციები რომელიც უკვე მიმდინარეობს ეს არის მოიცავს საკმაოდ დიდ სპექტრს ფაზაკლებების როგორც არის iPhone-ებზე რომელსაც განსაცდელად ცოტა მოგვიანებით გვეტყვის უბრალოდ მე მინდა შესავალი სახით ჩვენს მომხმარებელს და არა მარტო მომხმარებელს პოტენციურ მომხმარებელს მინდა უთხრა რომ ჩვენ გვაქვს ფაზაკლებები ყველაზე დაბალი ფასი საქართველოში ტექნიკაზე, არა მარტო საქართველოში, რეგიონში და ყველაზე დაბალი ფასებია გვაქვს. ასევე აღსანიშნავია, რომ თქვენ როდესაც ჩვენთან შეიძენთ ტექნიკას, აუცილებლად გაჩუქებთ საჩუქრს გაიკეთებთ, იმიტომ რომ გაზაფხული ჩვენთვის ასოცირდება საჩუქრებთან, არის 3 მარტი, იყო 3 მარტი უпроსწორედ დედის დღე, შესაბამისად ამ პერიოდშიც გქონდა აქციები, ეხლა მოდის 8 მარტი, ქალებისთვის და არა მარტო ქალბატონებისთვის, მამაკაცებს შეუძლიათ და აჩუქონ ქალბატონებს, ან თუ გენდერული დასწრება მარტის თვით ისარგებლა, გოგამ პირდაპირ გეუბნებით, რომ შემოდგომაზეც იჩუქებიან, ზამთარშიც იჩუქებიან და უბრალოდ ახლა გაზაფხულია და მოვიდა და ისე. მორიგი აქცია. თუმცა რა არის იმ კლიენტებისთვის, ეგან გოგამ დაგაანონსათ და პარმძანეთ, რომ მე გადავიდე ჩემთან. კი ბატონო, ანუ როგორც გოგამ თქვა, სარვამარტო თქვა, არც კომპანია iPlus-ი ჩამორჩება, ბევრ სხვა კომპანიას, რომელიც საჩუქრად უკეთებს მომხმარებელს ძალიან ბევრი ნივთს და ამ შემთხვევაში ნებისმიერ ტექნიკას, რომელსაც მომხმარებელი შეიძენს ჩვენთან, ანუ ისე არ წავა მომხმარებელი, ჩვენგან არ შეხვდეს საჩუქარი. ტელეფონებზე გვაქვს ბრონირებული დამცავები, კომპიუტერების შემთხვევაში გვაქვს ჩანთები და გარდა ამისა გოგამ ისაუბრა ნაკრებზე, ორი სახის ნაკრები გვაქვს, ერთი რომელიც სასაჩუქრად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აქსესუარები შევარჩიეთ ჩვენ მომხმარებლებისათვის. აქ შედის როგორც დინამიკები, ასევე გარედამტენები, რომელიც არა მარტო Apple-ის პროდუქციისთვის, ასევე გამოიყენება ნებისმიერი სხვა smartphone-ისთვის და ასევე გვაქვს ნაკრები, რომელიც შედგება Apple-ის ორიგინალი აქსესუარებისგან, რომელიც ყველაზე საჭირო აქსესუარები არის, ეს არის კაბელები, დენის ადაპტერები და ყურსასმელები. და ყველაზე ხშირად მოთხოვნადი და ამ შემთხვევაში გამოდის, რომ ორის ფასად იძენ, ორის ფასი რაც არის კიდევ უფრო ნაკლებად შეიძლება ახლა სარვამარტო და სამივე აქსესუარი. კი ბატონო, რაც შეეხება ჩარჯერს და სპიკერს, ანუ ძალიან დიდი ფასდაკლება არის და ამ შემთხვევაში ვისაც უნდა რომ საჩუქრად გაუკეთოს სხვა ადამიანს, რაიმე განსაკუთრებული ნივთი შევარჩიეთ ამ ეტაპზე სპიკერი.
და შევარჩიეთ გარედამტენი, რომელიც როგორც წეგან გითხარით, გამოიყენება აბსოლუტურად ყველანაირი ყველაზე მოთხოვნადი რეალურად მაინც აქსესუარები გამოდის. ყველაზე მოთხოვნადი მაინც აქსესუარები არის და ზუსტად ის აქსესუარები, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ხარისხიანი და ყველაზე მოთხოვნადი, გარდა იმისა, რომ ჩვენ საჩუქრათაც ჩუქნით, ასევე გვაქვს ნაკლები, რომელიც დიდი ფასდაკლებით არის დღეს. კი, აღსანიშნავი ფაქტი არის, დავამატებ, დავძენ ერთს, რომ კონკრეტულად როდესაც გვაქვს Apple-ის ტექნიკაზე ფასდაკლება, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ მხოლოდ გვაქვს ასევე ფასდაკლება აქსესუარებზეც, როგორც გვანცა ვისაუბრეთ, ჩვენ გვაქვს უკეთესი გარანტია, ვიდრე ქონდა აქამდე, იმიტომ რომ მუდმივად ვაუმჯობესებთ გარანტიას. გარანტიას შეადუხს სვამთხოვნე ხას ეს იმისთვის, რომ ჩვენ მართლა ბევრს მუშაობთ, იმისათვის, რომ რაც უფრო დრო გადის, მით უფრო კომფორტული მომსახურება შევთავაზოთ გარანტიის თვალსაზრისით მომხმარებელს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 21 საუკუნეში მობილური სამყარო არის და რთულია დიდი ხნით საგარანტიო სერვისში დატოვება მოწყობილობის და აღსანიშნავი ფაქტი არის, რომ შეგიძლიათ ონლაინ შეიძინოთ საქმიანი დილა არის საქმიანი ადამიანებისთვის შესაბამისად საქმიანი ადამიანები ვინც გვიყურებს შეგიძლიათ თქვენ მოგმართოთ და თუ გნებავთ რომ არ დახარჯოთ და თქვენთვის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დრო არის შეგიძლიათ ონლაინ შეიძინოთ ჩვენი კურიერი მას ადგილზე მოგიტანთ. რჩება თუ არა გარანტიების და მომსახურებების ის პირობები, რაც ჩვენ არაერთხელ გაგვიჟღერებია თქვენი და კომპანიის სხვა მესვეურების თანდასწრებით თუ ჩვენითვე საიმისოთ რომ ეს სერვისები ამ აქციის თუ ამ აქციის არა ამ აქციის ფარგლებში გააგრძელებენ თქვენი კლიენტები ლოიალური თუ არა ლოიალური სარგებლობას. კონკრეტულად პირობები რომელიც არის ჩვენ ვაუმჯობესებთ. პირობებში იგულისხმება ის რომ თქვენ თუ მაგალითად ჩვენთან შეიძენთ ნიც და აღმოჩნდება წუნი რომელიც გამორიცხულია რომ არ იყოს, იმიტომ რომ რატო ამისთვის არსებობს გარანტია, ზოგჯერ ხდება სამწუხაროდ. ამ შემთხვევაში მომხმარებელს იცავს საგარანტიო პირობები, რომლის თანახმადაც მომხმარებელს რამდენიმე საათში უცვლით. ეს პრაქტიკა შეგვიძლია ჩვენ ნებისმიერმა ადამიანმა გადაამოწმოს, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ სარეკლამო ფრაზები. მეორე საკითხი არის საგარანტიო ვადასთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს ერთწლიანი გარანტია, თუმცა მომხმარებელს ვეუბნებით პირდაპირ, რომ ჩვენთან არის ერთთვიანი შეცვლა, მაგრამ ეს არის რეალური და ერთწლიანი შეცვლა ჩვენ არ ვამბობთ, რომ ერთწლიანი შეცვლა გვაქვს, იმიტომ რომ ესეთი რაღაც საერთაშორისო გარანტიაც არ ითვალისწინებს. ამ ეტაპზე ითვალისწინებს მხოლოდ ერთთვიან შეცვლას და ჩვენ იმ პირობებს, ერთთვიან შეცვლის პირობებს აუცილებლად ვასრულებთ. გვირჩევია მომხმარებელს უთხრათ სიმართლე, ვიდრე უთხრათ ინფორმაცია, რომელიც ფასებზე ახლაც გავუსვით ხაზი და ადრეც ბევრჯერ აღინიშნავთ და რეალურად, პრინციპში დაინტერესებული ადამიანები ნახავენ კიდეც, რომ არის დაბალი რის ხარჯზე. კი ბატონო, ანუ კონკრეტულად ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშე ვართ ბაზარზე. შესაბამისად, ლოგიკურია, როდესაც დიდი რაოდენობით შემოდის Apple-ის პროდუქცია, Apple-ის პროდუქციის ფასი, თვითღირებულება შედარებით დაბალი იქნება ნებისმიერ კონკურენტთან შედარებით. ეს ლოგიკურია, იმიტომ რომ რაც უფრო დიდი რაოდენობით შემოდის, ვიღებთ პროდუქციას, Apple-ის დილერი, ამ შემთხვევაში Apple-ისგან ვიღებთ უფრო დაბალ ფასად, უფრო დაბალ ფასად ვიღებთ პროდუქციას, შესაბამისად, ჩვენთანაც უფრო შეგვიძლია ფასები კონდეს უფრო დაბალი, იმიტომ ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშე ვართ და შეგვიძლია ფასებიც დაბალი. გოგო, გონცა ჩვენ წელს ისე აიწყო, რომ ჯერ ვერ მოვასწარით დეტალურად საუბარი, მე მაინც მაინტერესებს, იმიტომ რომ როცა კომპანიის ტოპ მენეჯერები მოდიან, ვცდილობ აუცილებლად ვკითხო 2017 წელთან დაკავშირებითაც როგორ დაიხურა წელიწადი. ანუ ამ შემთხვევაში თქვენი კომპანიის გადამოსახედიდან გამომდინარე და გოგა ვერც ამ კითხვის გარეშე გაგიშვებთ, რა გამოწვევები დაისახა თქვენმა კომპანიამ 2018-ში არის თუ არა რაღაც ტარგეტირებული მაჩვენებლები, აუტლეტების გახსნა იქნება თუ მომსახურების სხვადასხვა ფორმები, რომლებსაც ამ შემთხვევაში i+-ი გეგმავს. დილა. ვანცა თქვენ გადავეცოთ. 2017 წელს რაც შეეხება, ანუ დავიწყებ იმით, რომ ჩვენ წინაზეც თქვით, რომ საკმაოდ დიდი მოთხოვნა იყო Apple-ის პროდუქციაზე. გარდა იმისა, რომ დიდი მოთხოვნა იყო, მომხმარებელს, ანუ ასე ვთქვათ, პრეტენზია აქვს იმაზეც, რომ მომსახურება იყოს მაღალი ხარისხის. ჩვენ წინაზე ვისაუბრეთ იმაზე, ნაკლებ ბიუროკრატიაზე, ანუ ამაზეც მინდა რომ ყურადღება გავამახვილო, ის რომ ბევრი მომხმარებელი არის, შესაბამისად ამ ბევრ მომხმარებელს სჭირდება მოკლე ვადებში ნებისმიერი სერვისი. როგორც წინაზე ვთქვი,
ასევე გავიმეორებ დღესაც, რომ ანუ ეს პერიოდი არის საკმაოდ მოკლე. მაგალითად, თუ ავიღებთ პროგრამულ უზრუნველყოფას, თუ ავიღებთ ტექნიკურ პრობლემებს, რომლებიც გოგამ აღნიშნა, გამორიცხული არის, ოდესაც ტექნიკას ვეხებით იქ რაიმე ან პროგრამული არ დასჭირდეს მომხმარებლებს, ან ტექნიკური, ყოველთვის უმოკლეს ვადებში ვთავაზობთ სერვის მომხმარებელს. ონლაინ თემამ როგორი მუშავა? ანუ კონდა თუ არა კლიენტურაში გამოძახილი? აი, ონლაინ თემას რაც შეეხება, ადგილზე უნდათ რომ იცით არის კატეგორია, რომელსაც ურჩევნია რომ ადგილზე მოვიდეს, იმიტომ რომ არის ბევრი მომხმარებელი, რომლებსაც აქვთ კითხვები და შესაბამისად ტელეფონით ან ონლაინ რეჟიმში ცოტა რთული არის, ხოლმე რომ მომხმარებელს აბსოლუტურად ყველა კითხვაზე უპასუხო, მაგრამ ამ შემთხვევაში ურჩევნიათ ადგილზე მოვიდნენ, ზოგჯერ არის ისეთი დეტალები აინტერესებს მომხმარებელს, რომ უშუალოდ საჭირო არის, რომ ჩვენ უკვე თვითონ ტელეფონში, თვითონ კომპიუტერში აუხსნათ ეს ყველაფერი. პასუხისთვის და სხვადასხვა კონსულტაციებისთვის ფასდაუდებელი სერვისია. კი, ანუ ფრონტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ფრონტ ოფისი, იმიტომ რომ შესაძლებელია შოურუმში მოვიდეს მომხმარებელი, ანუ სადაც იყიდება მოწყობილობა და ტექნიკა მომსახურება, მაგრამ იმისთვის რომ მოვიდეს, მომხმარებელი ძალიან განვითარდა ამ მიმართულებით, ანუ იმ მიმართულებით განვითარდა, რომ ძალიან ბევრი შესაძლებლობები აქვს, კონკურენცია არის საკმაოდ მაღალი, შესაბამისად Facebook-ი, სოციალური ქსელი, ამავდროულად კოლ-ცენტრის მნიშვნელობა, სხვადასხვა ტიპის მნიშვნელობა, რომელიც მომხმარებელთან კომუნიკაციისთვის არის საჭირო, ძალიან მნიშვნელოვანი გახდა, უფრო მნიშვნელოვანი გახდა, ვიდრე აქამდე იყო. რაც შეეხება 2017 წლის შეფასებას, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გქონდა გამოწვევები 2017 წელს ეს იყო სასამართლო თემასთან დაკავშირებით. ეს დავები? კი, თუმცა ეს დავები მორჩა. დასრულდა, კი ბატონო, ამოიწურა ჩვენ და სასიხარულოდ ჩვენთვის კარგად დასრულდა, თუმცა რადგან ამ თემას არ ეხება, არ გამორჩო და შესაბამისად ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იმისთვის, რომ გაგვეზარდა ბაზარზე კვლავ ყარად ყოფილიყავით და კი ბატონო. ნუ რაც შეეხება ეკონომიკის გამოწვევებს, რაც შეეხება ჩვენი თავარი გამოწვევები არის პირველი ისევ და ისევ სოციალური ქსელებისა და ფრონტ ხაზის განვითარება და პლუს რა თქმა უნდა დამატებით ინოვაციური პროდუქციების შემოთავაზება ვიყოთ ყოველთვის პირველი. ეს არის ჩვენი აუცილებელი და მნიშვნელოვანი ბიზნესი. ისურვებთ მუდმივად პირველობას, თან საკმაოდ თუ და კონკურენტულ რეჟიმში კონკურენცია კიდე ყველას გვჭირდება, BMG-საც და i+-საც. მათი გენერალური მენეჯერი გოგა თირქია და გვანცა ჩხარეული i+-ის მენეჯერი ვსტუმრობდნენ. მათი თანდასწრებით ვიდრე მათ გავაცილებდე, მინდა ჩვენ საქმიან მაყურებელს ზუსტად რამდენიმე წუთის წინ დასრულებული დოლბის თეატრში ამერიკის კინოაკადემიის ოსკარის 90-მე ცერემონიის გამარჯვებულები გამოვლინდა და დასახელდა უკვე სრულად ჩემო ბატონო. მოკლედ ყოველგვარი სენტიმენტების გარშე მე დღეს არ ვიტყვი რა და როგორ იყო, თუ რაიმე წამს და მე მოვპატიეთ. საუკეთესო ფილმად აღიარებული იყო The Shape of Water. მან დაიმსახურა ამ შემთხვევაში მთავარი ფილმის წოდება, თუმცა ახლა სცენაზე არის ალბათ, არ ვიცი, თუ ვინმე ნახა Darkest Hour და გარი ოლდმანის არაჩვეულებრივად წარმოდგენილი უინსტონ ჩერჩილი, მე მგონი სრულად ალტერნატივა იყო გარი ოლდმანის ოსკაროსნობა და სწორედ ის გახდა მთავარი როლის შემსრულებელი მსახიობი მამაკაცის ნომინაციაში დასახელებულებს შორის გამარჯვებული, ასე რომ არაჩვეულებრივი გარი ოლდმანი ოსკაროსანია 2018 წლის 90-მე საიუბილეო ერთგვარად ოსკარის დაჯილდოებაზე. გარდა ამისა, რო არ დაგვდონ ბრალი და მერე მანსალაღიძიდან დაწყებული ბაია პატარაიათი არ გადამიანონ წინ და უკან თავარი როლის შემსრულებელი საუკეთესო მსახიობი ქალბატონებიდან ფრენსის მაკდორმანდი 3 Billboards Outside Ebbing, Missouri ის გახდა გამარჯვებული. მას სხვათა შორის საკმაოდ მძიმე კონკურენციას უწევდნენ ლედი ბერდი, სირშა რონანი, სალი ჰოუკინსი, მარგო რობი და მერილ სტრიპი, ასევე არაჩვეულებრივი ზეფოსტიდან. მეორე ხარისხოვანი როლის შემსრულებელი მსახიობი მამაკაცებიდან სემ როკველი
ასევე Three Billboards Outside Ebbing, Missouri და მეორე ხარისხოვანი როლის შემსრულებელი მსახიობი ქალი ელისონ ჯენი აიტონიას გამარჯვებული საუკეთესო რეჟისორი კი The Shape of Water დასახელდა გილერმო დელ ტორო და ერთსაც ვიტყვიდა განებებს თავს იმიტომ რომ ეს ნამდვილად ღირდა აღნიშნათ ეს ამბავი საუკეთესო გრიმი და ვარცხნილობა აბა თქვენი აზრით ვინ რაღაც მომდა დარქეს დაუვარდა არაჩვეულებრივი პერფორმანსი უინსტონ ჩერჩილისა ყველაფერს წარმოვიდგენდი გარდა იმისა რომ გარი ოლდმენი ოდესმე შეიძლებოდა ესე ტრანსფორმირებული იყოს უინსტონ ჩერჩილში მაგრამ ამასაც მოვეწარით და ესეც მოხდა სავარაუდოდ ქართული ტელეარხები დღეს ბევრ დროს დაუთმობენ რაღა ნომინანტებსაც უკვე გამარჯვებულებს სრული სია გამარჯვებულებისა ცხადია ჩვენს ქალების ნარატივშიც გამოცხადდება მე შემიძლია ახლა ძალიან მშვიდად გამოვაცხადო სარეკლამო პაუზა გავაცილებ ნუმრებს და შესაბამისად უკვე მზად ვართ უმასპინძლოთ ახალ ნუმრებს საქმიანი დილაში დიდი მადლობა ნუმრებისთვის პროგრამა, რომელიც TPC ბანკმა ზუსტად 1 წლის წინ დამწყები კომპანიების მხარდასაჭერად გამოიწყო, დღეს უკვე 12000 სხვადასხვა მიმართულების სტარტაპს აერთიანებს. ერთ წელში პროექტისათვის სტარტაპებისათვის ჯამში 33 მილიონი ლარი გამოიყო, ეს უკვე ბევრზე მეტყოლებს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, კიდევ ძალიან ბევრი ექნებათ ჩვენთვის მოსაყოლის სტუმრებს. მარი კიკალეიშვილს პროგრამა სტარტაპერის მენეჯერს ნიკა ღვაბერიძეს, ასევე პროგრამა სტარტაპერის საბანკო მომსახურების მიმართულების მენეჯერს ალექსი ბექაურს და ნიკოლოზ გიგაურს ამოდის დამფუძნებლებს მასპინძლობთ საქმიანი დილაში. მოკლედ უხსტუმრიანობა გვაქვს დღეს ამაგიტასთან. მოგესალმებით. რომ ხარ ჩვენთან ერთად. მარი, ეს არ იყო უბრალოდ რაღაცა ჩვენ არა ვართ. მიუხედავად იმისა, ძალიან გვიყვარს სტატისტიკა და თქვა 12000 არ არის მშრალი ციფრი. ამის უკან არის ძალიან ბევრი ტრეინინგი, მასტერკლასი, რომელსაც ჩვენ ვადევნებდით თვალყურს ნაწილს ვაშუქებდით კიდეც. 12000 ვერ მოვასწარეთ. 12000 ვერ გავწვით. და მეორე მხრივ მაინც გამოვიდა და რაღაც შედგა მონაგარი, რომელიც აი ამ 1 წლის თავზე შეგვიძლია გადავცეთ ჩვენ საქმიან მაყურებელს. თავად როგორ შეაფასებდი ამ ყველაფერს? გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ პირველ რიგში ის არის, რომ ჩვენ უკვე აღნიშნავთ 1 წლის დაბადების დღეს. რაც იმას ნიშნავს, რომ პროგრამამ დაამტკიცა, რომ ეს არის რაღაც ხანგრძლივი პერსპექტივით და არ არის ერთჯერადი აქცია, კამპანია ან პროექტი. 12000 ნამდვილად არ არის შალი რიცხვი და 12000 ეს არის ბენეფიციარების რაოდენობა, რომლებმაც მინიმუმ 1 ბენეფიტით ისარგებლეს ჩვენი პროგრამის ფარგლებში. უფრო დეტალურად რო გავუყვეთ და ჩავშალოთ რიცხვები, ეს არის 8000-ზე მეტი ადამიანი
ვინც მინიმუმ 2 ბენეფიტით ისარგებლა პროგრამის ფარგლებში. ეს არის 500 უნიკალური სტარტაპი, რომელმაც გაიარა ჩვენი საგანმანათლებლო კომპონენტი. ეს არის 200-ზე მეტი მედია და PR აქტივობა, რომელიც ჩვენ მოვამზადეთ მარკეტინგული კონტენტი და ეს გაშუქდა სხვადასხვა ჩვენს მედია პარტნიორებთან და ასევე ეს არის უამრავი ახალგაზრდა, ენერგიული ახალგაზრდა, ენთუზიაზმით სავცე, რომელიც ყოველდღიურად აქტიურად ცდილობს, რომ თავისი ბიზნისკენ იაროს. 8000 ადამიანი და 500 სტარტაპი. და თქვენი საკმაოდ აქტივობა მედიაში. გახდება თუ არა ეს გადამდები 2018 წელს, მოდი მე სამივე კომპონენტს გავაერთიანებ და არის თუ არა დღის წესრიგში TBC ბანკის ამ პროექტისთვის და მისი მესვეურებისთვის ტიპიურად სხვა გამოწვევები, საიმისოთ რომ მაგალითად გაორმაგდეს ხარისხი თვისებრივად სხვანაირად. ჯერ მაინტერესებს თქვენი აქტივობიდან გამომდინარე, რამდენად გადაედო ეს ყველას. მე ვნახე სხვა ბიზნესების, რომლებიც ჩართულები იყვნენ და რეალურად შემოვიდნენ ასე ვთქვათ თან აქტივობაში, არა მხოლოდ PR-ული თვალსაზრისით ამ თემაში. მაინტერესებს რამდენად მომცველი გახდა სტარტაპერი თვითონ როგორც ასეთი სულისკვეთებაა თუ ასე ვთქვათ გადაედო ყველას. ჩვენ უკვე შეგვიძლია ერთ წლის თავზე ვთქვათ, რომ სულ 5 დიდი კომპანია გახდა ჩვენი პარტნიორი. ჩემი ჩამოვთვალო ეს არის სოკარპეტროლი ჯორჯია ჯეოსელი სილკნეტი TBC დაზღვევა და TBC ლიზინგი ეს არის დასაწყისი ერთი წლის თავზე რაც დიდი კომპანიები რომ ჩემი ჩამოვთვალო და ეს არ არის აქ არ ჩერდება ჩვენი პროგრამა და ჩვენ ზღვარი არ არის არც ჩემს ზღვარი არის გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ძალიან ბევრი წვრილი საშუალო კომპანია გვეკავშირდება და თავაზობს სხვადასხვა ტიპის შეთავაზებებს სტარტაპერებისთვის და ჩვენ ახლა ვფიქრობთ რაღაცა ტიპის ფორმაზე, სადაც შეიძლება რომ უფრო მეტი კომპანია დავამატოთ უფრო სწრაფად განახლებულზე და ხელმისაწვდომი გახდეს ეს პლატფორმა ჩვენი სტარტაპერებისთვის. ამიტომ უკვე საკმაოდ სანამ გადავალთ და დაარსებულ კიდევ ბევრ საინტერესო ამბავს გაგვიზიარებთ ხოლმე კიდევ ერთ კომპონენტზე დაკრედიტებაზე ამ შემთხვევაში უკვე ნიკას მინდა ვკითხო რას თქვენი სეხნია TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე სხვადასხვა საუბრებში რომელიც პერიოდულად მასთან მაქვს ოღონდ ეს ბოლო ვერ მოვიკითხე და იქნებ თქვენი მითხრათ ბარემ პირდაპირ ეთერში თვითონ პროექტი რამდენად შედგა წარმატებულად როგორც ბიზნეს პროექტი ბანკისთვის მარტივად გეტყვით ჩვენ ენას დაბრეიქივენ და იგი თუ არა ანუ არის თუ არა წარმატებული თავად ბანკისთვის რჩება სხვა ტიპის პასუხისმგებლობა და სხვა ტიპის პერფორმანსად ბანკისთვის ამ ეტაპზე თუ ეს უკვე გარდა აი ამ ბენეფიტებისა რაზეც მარი საუბრობდა იმოდროულად არის უკვე გამართული და ჩამოყალიბებული ბიზნესი. კი ბატონო, მოგახსენებთ, ამ ეტაპზე პრინციპში ბოლოდან დავიწყებ, რომ ნამდვილად არის უკვე გამართული ბიზნესი. თავის თავს თვითონ აფინანსებს ფაქტიურად. ყველაზე მთავარი ერთ-ერთი მონაპოვარი რაც გვაქვს და რითაც ძალიან ვამაყობთ ეს არის რომ არც ერთი სესხი ამ 33 მილიონი და რაც დაგრედიტება ჩვენ განხორციელეთ ბაზარზე არ გაფუჭებულა. ანუ არავინ არ ყავს ისეთი სტარტაპერი რომელმაც ვერ შეძლო თავისი ბიზნესის სწორად განხორციელება და ის თანხა სწორად ვერ გამოიყენა შესაბამისად სწორად წარიმართა ბიზნესი და ჩვენ დაფარვის კუთხით პრობლემა არ აქვს. იკა რო ჩაგეკითხო, ანუ failed case-ი არ არის. არც ერთი არ აქვს ეგეთი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თავიდან რომ ჩვენ ფიქრობდით, ალბათ რაღაც გახლო ყოველ ვარიანტში ქონდა ხარჯების კუთხით, რომ ალბათ იქნებოდა, მაგრამ ძალიან გვიხარია და ძალიან აღსანიშნავი ფაქტია ჩვენთვის შიგნითაც, რომ მსგავსი case საერთოდ არ გვაქვს ამ თანხაში და ვფიქრობთ, რომ შესაბამისად ვფიქრობთ, რომ უფრო მეტი გარისკვის საშუალებაც გვაქვს და ზუსტად ამ განაპირობა ისიც რომ თავის თავს უკვე ფაქტიურად თავისუფლად აფინანსებს ცალკე მიმართულება ჩამოყალიბდა ბანკში ეს პროექტი იმიტომ რომ საკმაოდ დიდი არის დაბანდება ძალიან ბევრი არეალი დავფარეთ ფაქტიურად სტარტაპ სესხში თითქმის ყველა ბიზნესი დავფარეთ ცალკე გამოვყავით სტარტაპ აგრო დაფინანსება და სტარტაპ სასტუმროების დაფინანსება ტურისტული ძალიან აქტიური მიმართულებიდან გამომდინარე ზოგადად ქვეყნისთვის და ავი ჩვენ ვფიქრობთ რომ კიდევ ვაპირებთ რაღაცების გაუმჯობესებას და კრედიტების მიმართულებითაც, თუმცა ეხა
დეტალურად ამაზე საუბარი არ მინდა, მაგრამ რეალურად სტარტაპ სესხშიც, რომელსაც გარკვეული შეზღუდვები ახლავთ, ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვნად გავამარტივებთ ამას და უფრო ხელმისაწვდომს გავხსნით. მაგრამ მაინც უნდა გამოვყოთ რამდენიმე პროექტი, ეს არის აგროდაზღვევის ნაწილი, რომელიც იყო ამავე პროექტის გამომაში. აი ამ მიმართულებით როგორ შეგვიძლია შევაფასოთ ერთი წლის ჯამში, იმიტომ რომ იყო განსაკუთრებული პირობები სწორედ ამ ნაწილში, სტარტაპ აგროს ნაწილში. თუ სწორად ჩვენთვის ახლა მე მოგახსენე სტარტაპ აგროზე, ჩვენთვის თავარი გამოწვევა დაზღვევის კუთხით ბუნებრივია დაზღვევა მოქმედებს, მოსავლის დაზღვევა არის. ამ შემთხვევაში სტარტაპი რადგან არის უფრო მეტი რისკები ახლავს ბუნებრივი აგროსფეროსაც, მაგრამ დაზღვევა ამ შემთხვევაშიც მოქმედებს და არანაირი განსხვავება სტანდარტული დაზღვევიდან არ გვაქვს და რეალურად ჩვეულებრივად უძღვევთ მოსავალ სტარტაპერის შემთხვევაშიც. რაც შეეხება სხვა კუთხით რო წავიდეთ, სტარტაპ აგროს დაფინანსება ცალკეულად რო ვთქვათ უკვე არის დაახლოებით 16 მილიონი, ანუ აქედან 33-დან 33-დან კი. ამ თანხიდან ძალიან ბევრი არის ისეთი ბიზნესი, რომელიც საერთოდ ნულიდან დაფინანსდა ფაქტიურად, ანუ რეალურად დღეს თუ შენ გაქვს მცირე გამოცდილება აგროში, ან შეგიძლია ისეთი ხალხი დაიყენო გვერდით, ვისაც აქვს ეს გამოცდილება და გაქვს მიწა. ამ შემთხვევაში ჩვენი სტარტაპ აგროს პირობებს თითქმის დიდ ნაწილს უკვე აკმაყოფილებს და დანარჩენი უკვე შენ სამომავლო გათვლებზეა აგებული და ამ მიმართულებით ჩვენ მივყვებით კლიენტებს და იდეის დონიდანაც ვაფინანსებთ. მეორე მსხვილი ამ შემთხვევაში წილი სასტუმროების ნაწილს უკავი. აქ განსხვავების თქვათ აგრომიმართულებისა ძალიან პოპულარული მიმართულებაა ეს არა მხოლოდ თქვათ სტარტაპ სესხის ამ ნაწილში ზოგადად საქართველოში ტურისტული ნაკადების ზრდასთან ერთად ეს ნამდვილად არის ტრენდული უკვე თქვენ შემთხვევაში რა ხდება პორტფელში აქ სტატისტიკა როგორ ან როგორ არის გადანაწილებული გაინტერესებთ ესე იგი სტარტაპ სასტუმროს ნაწილში დაფინანსება არის უკვე 20 მილიონი ლარი ანუ ამ 20 მილიონი ლარი ანუ რაოდენობრივად რა ვთქვა სულ 55 სასტუმრო დავაფინანსეთ ასე ვთქვა ანუ ძირითადად უფრო მსხვილ თანხებზეა საუბარი იმიტომ რომ მოგეხსენებათ ახლა სასტუმრო მშენებლობას თანხად ბევრი ჭირდება საშუალო თანხად დაახლოებით 365,000 ლარი გვაქვს ჯერჯერობით აქაც ყველა პროექტი მიმდინარე არის, ეხლა ამაზე ვერ ვიტყვით ჩვენ რომ ანუ ყველა გაიხსნა, არის რამოდენიმე სასტუმრო რომელიც გაიხსნა და მუშაობს, მაგრამ თვითონ პერიოდი, სამშენებლო პერიოდი, მოსამზადებელი პერიოდი აქ უფრო გრძელია ვიდრე სხვა სტარტაპ სესხების შემთხვევაში, ჩვეულებრივი ბიზნესების შემთხვევაში, ამიტომ ამ მიმართულებით ჯერჯერობით ყველა სასტუმრო გაშვებული არ არის, მაგრამ ჩვენ ვეხმარებით ამ სასტუმროებს, რომ სწორად განახორციელონ თავისი ფინანსების დახარჯვა, სწორად მივიდნენ ხაშტაღრის სხვას, გაყვნენ ასე ვთქვათ, სწორად და პროექტი მიიყვანონ აუცილებელ პირობამდე რომ გაიხსნა სასტუმრო და შემდეგ დაფარვა შეძლოს. აქაც აი პირობების კუთხით რო ჩავიდეთ, გეტყვით რომ თანამონაწილეობა არის აუცილებელი 40%. აქაც უნდა გაგაჩნდეთ ალბათ მიწა, რომელზეც უნდა აშენდეს ეს სასტუმრო და ჩვენ გვაქვს ის ბენეფიტიც, რომ მიწას, რომელიც მიწის ფასი ითვლება თანამონაწილეობაში. ითვლება თანამონაწილეობაში, შესაბამისად, თუ თლიანი პროექტის ღირებულების 40%-ს მიწა ვერ აკმაყოფილებს, ამ შემთხვევაში გიწევთ მხოლოდ თანხის დამატება და შევსება იმ 40%-ს. მარი, აი ამ გადმოსახედიდან რა საერთიანებს თქვენი აზრით სტარტაპერი და იმდენად არა ხო, მაგრამ იდეაში მე მაინც მაინტერესებს უკვე ბრენდად ქცეულმა სტარტაპერმა, მათ შორის ასევე ვინ გაერთიანა თავისი უკვე ბრენდად ქცეული ლოგოს ქვეშ. ჩვენი სახელი სტარტაპერი თვითონ ერთი მხრივ ნიშნავს სტარტაპის ადამიანს, რომელიც აკეთებს სტარტაპს და მეორე მხრივ ჩვენი სურვილია და სახელი ამას გულისხმობს, ეს არის სტარტაპ ქვეყანა, სტარტაპერი, ხო? და ბრენდიც აერთიანებს პრაქტიკულად ამ ორ მხარეს ერთი მხრივ ენთუზიაზმით სავსე ახალგაზრდებს, რომელსაც აქვთ ხედვა, მიზანი და ენერგია იმისი, რომ ამ ბიზნესთვის ყოველდღიურად დაუღალავად იშრომონ და მეორე მხრივ დარგის ლიდერებს, ექსპერტებს, დიდ კომპანიებს, რომლებიც ცდილობენ რომ მათ დაეხმარონ. ბრენდი ამას აერთიანებს. ხა რაც შეეხება პროგრამას ჩვენი გუნდი თავიდანვე ფიქრობდა რა კომპონენტებისგან შეიძლება შედგებოდეს ეს პროგრამა და ჩვენ დავაკვირდით სტარტაპერების საჭიროებებს, ესეც ერთი მხრივ საერთაშორისო გამოცდილებაზე დაკვირვებით და
მეორე მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი ბაზრის მოთხოვნებსაც დავაკვირდეთ და მხოლოდ საერთაშორისო რაღაც დიდ იდეებს არ გამეკიდოთ. და ამ ორი ნაწილის კომბინირებით მივიღეთ 4 ძირითადი კომპონენტი, რომელიც არის განათლება, რა თქმა უნდა, საბანკო პროდუქტები დაფინანსება, სპეციალური შეთავაზებები და აი აქ ვაერთიანებთ ამ დიდ კომპანიებს და დიდ ორგანიზაციებს, რომლებიც სპეციალურ შეთავაზებებს უკეთებენ ჩვენ სტარტაპებს და მედია და პირ მხარდაჭერა, რომელიც პასუხობს მათ საჭიროებებს, პირდაპირ ეს არის დაზოგვა, ეს არის გაყიდვები, როდესაც პატარა კომპანიებზე და დამწყებ კომპანიებზე არის საუბარი, ცნობადობიდან გამომდინარე, თუნდაც იმისთვის, რომ გაყიდვები ამ შემთხვევაში გაიზარდოს და ასე შემდეგ. მე მინდა კომპანია ამოდი წარმოგიდგინოთ და ჩემთვის პატივია ასევე უმასპინძლო მის დამფუძნებლებს ალექსი ბექაურს და ნიკოლოზ გიგაურს. როგორც წესი სხვადასხვა ტელევიზიები ბანკების დამონათებებით არიან დაკავებულები, არ უყვართ რაღაცა ბიზნესი და ესე. აქ წეღან ერთი ქვეყანა ვახსენე, იმ ტერიტორიას გავართ მეთქი, მაგრამ ჩვენ ზოგადად სხვა მიმართულების მედია ვართ. მაინტერესებთ რა შეცვალა ამოდისთვის, თქვენი კომპანიისთვის ამ პროექტში ჩართულობამ და რამდენად რეალისტური გახადა თქვენი ბიზნეს მიზნები. პირველ რიგში, როცა დაარსდა ჩვენი კომპანია, ძალიან მალევე გახდა პოპულარული და ისეთი სიტუაცია დაგვიდგა, როდესაც იმისთვის, რომ იმდენი ადამიანი დაგვეტია, რამდენიც მართლა მოთხოვნა იყო ჩვენ კაფეში ამოსვლელების, დაგვჭირდა რაღაც დამატებითი საჭიროებების შეძენა. და შესაბამისად მივმართეთ პროგრამა სტარტაპებს, რომელმაც გამოგვიყო რაღაც თანხარით, შევიძინეთ ავეჯი, დამატებით შევიძინეთ სამზარეულოსთვის დანადგარები, გადავხურეთ ვერანდა, იმიტომ რომ ჩვენი კაფე ასე თქვა ცნობილია იმით, რომ ძალიან კარგი ხედი აქვს და შესაბამისად ამინდებიდან გამომდინარე საჭირო იყო, რომ ეს ხალხი ვინც ამოდიოდა რაღაც კომფორტი შეგვექნა მაგკუთხით და საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა, რომ ჩვენი კაფე საკმაოდ დიდ წარმატებას მიაღწია რაღაც სულ რაღაც 1 წლის განმავლობაში არც კი. რა სერვისებით ისარგებლეთ სტარტაპერის ვარგებში? ვისარგებლეთ პირველ რიგში სტარტაპს ესხით, ავიღეთ თანხა, რომელიც მოვახმარეთ რაღაც ძირითადი საშუალებების შეძენას და აგრეთვე გამოვიყენეთ მათი PR სერვისი, ასე ვთქვათ, გადაგვიღეს საიმიჯო რეკლამა, რომელიც ასევე მათ page-ზე დაიდო, ასე ვთქვათ და საკმაოდ კარგი და დიდი გამოხმაურება მოყვა, ძალიან ბევრმა ადამიანმა დაიწყო ჩვენთან დარეკვა, ადგილების დაჯავშნა და ასე შემდეგ. ანუ ტრაფიკიც ანალოგიურად გაიზარდა. საგრძნობლად გაიზარდა ამ პერიოდის. შეგვიძლია თუ არა აი ესეთი სურათი დავხატოთ, რომ სად იქნებოდა თქვენი ბიზნესი, რომ არა სტარტაპერის პროექტი. ვერ მომსახურებოდით სტუმრებს ასეთ ამინდში ამ სეზონზე და უნდა რაც დაახლოებით რამდენ პროცენტიანი ან წილობრივად რამდენიანი კლება იქნებოდა თქვენს ბრუნვაში ან შემოსავლებში თუ გაქვთ რომელიმე ნაწილი დათვლილი? ძალიან დიდი უკან ადმული ნაბიჯი იქნებოდა, იმიტომ რომ მოგვიწევა დალოდება, კარგი ამინდების, როცა არავინარის მოვა თუ არა საერთოდ. თან დღეს წვიმიანი ამინდი გქონდა. ხო და ყველა ბიზნესისთვის ამხელა გაჩერება, რა თქმა უნდა, შეიძლება ფატალურიც აღმოჩნდეს. კიდევ რა სერვისებით ისარგებლეთ, ჩვენ ძალიან ბევრი მიმართულება ჩამოთვალეთ, გარდა ამ შემთხვევაში სატელევიზიო რეკლამის მომზადების, რომელიც სოციალურ ქსელებითაც უწევდებოდა, სესხისა, რა იყო თქვენთვის კიდევ დამხმარე შესაძლებლობა ამ შემთხვევაში? რაღაც შეხვედრებზე ვიყავით, ტრენინგების კი ბატონო, დაკავშირებით რამდენად სასარგებლო იყო ეს კომპონენტი. საკმაოდ სასარგებლო არის, იმიტომ რომ სტარტაპი მაინც ცოტა რთული საქმე არის, ძირითადად მით უმეტეს გამოცდილება ძალიან დიდი ამ კუთხით არ გქონდა არც ერთს, ანუ ჩვენთვის ახალი ბიზნესი იყო, შესაბამისად მნიშვნელოვანი იყო, რომ რაღაცა ტრენინგი და განათლება მივიღო ამ კუთხით, შესაბამისად ამის საშუალებაც სტარტაპმა მოგვცა, ანუ ამ პროგრამამ მოგვცა და საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი და წინ გადადგმული ნაბიჯი იყო ჩვენთვის ამ კუთხითაც. მითხარით ამოდის 2018 წლის გეგმები, გადახურული ხართ, შეფუთულები ხართ, ამინდის თქვენ აღარ გეშინიათ და ჭექაქუხილის. ველოდებით ძალიან ბევრ ადამიანს, ძალიან ბევრ სტუმარს და ყოველდღე ვცდილობთ, რომ კიდევ რაღაცები განვავითაროთ, იმიტომ რომ ეს არის პროექტი, რომელიც ჯერჯერობით დასრულებული არ არის და იქამდე რომ აი რაღაც 100%-ამდე მივიდეთ, გვაკლია ძალიან ცოტა, მაგრამ დარწმუნებულები ვართ, რომ აი ამ სეზონისთვის უკვე მზად ვიქნებით. მაშინ ესე ჩაგეკითხებით, რითია ის განსხვავებული? რა არის მისი კონკურენტული უპირატესობა? ეს არ არის
ისეთი სიტყვა, ანუ ეს არის სფერო, სადაც ამოდით, სადაც თქვენ მოღვაწეობთ, სადაც კონკურენცია ველური კი არა, კიბერველურია და შესაბამისად მაინტერესებს თქვენი კონკურენტული უპირატესობა. ნუ აღსანიშნავია აუცილებლად ჩვენი ლოკაცია, კი ბატონო, რომელიც გადაყურებს თელ თბილისს, ვერანდა გვაქვს ესეთი რომ ძალიან კარგი ხედი იშლება და თუნდაც ვცდილობთ რომ ყველა საკითხში წინ ვიყოთ, მაინც ალბათ ეს ყველაზე კონკურენტულადია ეს თუმცა მომსახურებაც უნდა იყოს შესაბამისი, მხოლოდ ხედით ადამიანს ვერ მოიყვან, შეიძლება ერთხელ მოიყვანო, მაგრამ მეორეჯერ ვეღარ დააბრუნო და საბედნიეროდ კომფორტულად გზნობთ უკვე თავს, ხართ ამით განსხვავებული, იმიტომ რომ სერვისი არა ის თემა, რომელიც ხვეწავთ მაქსიმალურად კი რთულია. ყველა ამით ახლა ალბათ რა ეს ყველაზე რთული მომენტია. დარწმუნებული თქვენ კლიენტური შეამოწმებს ყოველ ჯერზე. კი და მთლიანობაში აი Facebook-ზეც რო იხილოთ 5-დან 0 გვაქვს რეიტინგი, რაც ძალიან შეფასებებს გულისხმობ, რაც ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი არის და ვთვლით, რომ ამით ფასდება ის შრომა, რასაც ამ საქმეში ვდებთ ყველა. მე ისარგებლობთ ამ შემთხვევაში, რაღაცა ბრძანებდით. ხო, რამე ხო თქვენ ხო არ გინდათ? რამდენიმას რამის თქვა მინდა. ანუ ყოველთვის ვცდილობთ რომ ფიდბექი მივიღოთ ჩვენ მომხმარებლებისგან, ყველაფერი გავიგოთ, რაც ფიქრობენ, რა მოწონთ, რა არ მოწონთ, რომ შევძლოთ გაუმჯობესება და აი რაღაც მომავლის გეგმებზე რომ ვით, ну რა თქმა უნდა, გეგმავთ რომ უფრო გავფართოვდეთ და დავამატოთ სხვა ფილიალებს სხვა ქალაქებშიც გადავიდეთ, ეს არის სამომავლო გეგმა. სანამ გაფართოვდებით, მანამდე ისარგებლეთ ამ შვეიცარიით და საოცარი ადგილით და ალაგით და თქვით, სად არის ამოდი, ანუ იმ ადამიანებისთვის, ვინც ჯერ არ ამაღლდა და არ ამოვიდა თქვენ. ამოდი არის გომის ქუჩაზე, გომის მეორე შესახვევი ნომერი 6, ეს არის ძველი თბილისი, ცოტა რთული მოსაგნებია, მაგრამ Google Maps-ი დაგეხმარებათ აუცილებლად რომ მოაღწიოთ ჩვენ კარამდე და დანარჩენი უკვე ადგილზე იხილავთ, როგორი შვენიერი ადგილი არის და დარწმუნებული ვარ რომ იმედგაცრუებული არ დარჩებით. არის ყავსანა ახლოს ვის თარიცის მისამართი. თავი აი გათხრებში თქვენ არ მოყვეთ ახლა. ას მაიმუნოვებს ცოტა აქეთ ფერზე ვარ. აქეთ არ შეგეხნე. მაგრამ დადექით ჩვენ საკავართ. არავინ არ მოვიდეს და ძალიან მაგარი ამბავია მარი რომ მათი მსგავსი აი ალბათ არჩევთ ხოლმე ხო ვინ შეიძლება წამოვიდეს ეთერში და უკვე ასარჩევად რო არის საქმე წარმოიდგინე დასაწყისში რა იყო აი ვინ ჯობს და როგორ ნიკას ნარატივი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ failed cases პრეცედენტი არ დაფიქსირდა ჩემთვის როგორც ეკონომისტისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ ბანკის როლი აქ გადამწყვეტი იყო რამდენი ყავთ ესეთი გამოსაჩენი ხალხი ბევრი ხო ბევრი რიცხვი გინდათ 12000 ბენეფიციარი გვყავს და შესაბამისად ყველა გამოსაჩენია მათ შორის. შევძლებ თუ არა წლის ბოლოს ბოდიში ლაპო, შევძლებ თუ არა წლის ბოლოს მიხეილ მესხის სახელობის სტადიონის შევსებას, როგორ ფიქრობთ თქვენ? ხო, თუ მათ მიმდევრებსაც განვიხილავთ, რომელიც სოციალურ ქსელებში ამოდის და სხვებს, რატომაც არა მე მგონი. შევძლებთ ალბათ. ახლა რამდენი ახალი ბიზნესი დარეგისტრირდება წლის განმავლობაში მაგაზია დამოკიდებული. სწორედ ეს მინდა ვიკითხო, მაშინ 2018-ის გეგმაში რამე ცვლილება ხო არ შედის, ახალ პროდუქტებს დარწმუნებული ვარ. კიდევ შევთავაზებთ, კიდევ ბევრი საინტერესო ბენეფიციარი გეყურებათ, რომელსაც სიამოვნებით გავიცნობთ, რა თქმა უნდა, რას აპირებთ ჯამში, რა არის 2019-ის დასაწყისისთვის სამიზნე, როცა კიდევ შემდეგ წელს შევაჯამებთ. რიცხვებზე მეტად საინტერესო ალბათ შინაარსია, შინაარსის ნაწილში რას გეგმავთ. ჩვენი აზრით, ჩვენ რაღაც დროთა განმავლობაში უნდა გადავიქცეთ მოდერატორად, ფასილიტატორად, რომელიც შეთავაზებს სტარტაპებს ადგილს, სადაც მათ შეუძლიათ ერთი მხრივ საკუთარი თავი გააცნონ საზოგადოებას და მეორე მხრივ მიიღონ ინფორმაცია საინტერესო ღონისძიებებზე, მათთვის საჭირო პროდუქტებზე, მომსახურებებზე. ჩვენი ვებგვერდის დახმარებით, ამიტომ ჩვენ გვაქვს ახალი ვებგვერდის სამივე სტარტაპერიჯი, სადაც ყველა სტარტაპერს შეუძლია უკვე შემოგვიერთდეს, გაიაროს ავტორიზაცია და მიიღოს სხვადასხვა სერვისები, ბენეფიტები ჩვენი ვებგვერდის დახმარებით უკვე როგორც ავტორიზებულმა მომხმარებელმა და იყოს მუდმივად
ინფორმირებული ჩვენი სერვისების შესახებ. და ჩვენი აზრით ამ ახალგაზრდებს, რომელსაც აქვს თავიანთი ხედვა და მიზანი, არ სჭირდებათ რაღაც ესეთი აქტიური ჩარევა. ჩვენ ალბათ უფრო უნდა ვიყოთ მოდერატორის როლში, რომელიც ძალიან სუბუქად მიუთითებს რა შეიძლება იყოს სწორი და დააკვალიანებს სხვადასხვა მიმართულებით დააკვალიანებს და ნუ ასევე როგორც ნიკამ უკვე ისაუბრა ჩვენ ვგეგმავთ რომ ჩვენი პროდუქტის ანუ ამ შემთხვევაში დაფინანსების ნაწილში გარკვეული ცვლილებები შევიტანოთ რომ უფრო ხელმისაწვდომი გახდეს უფრო მეტი დამწყები ბიზნესისთვის ჩვენი პროდუქტი. მადლობა დიდი მოგზანებისთვის მარიკ კიკალეიშვილს პროგრამა სტარტაპერის მენეჯერს. ჩვენთან ერთად ასევე იყო პროგრამა სტარტაპერის საბანკო მომსახურების მიმართულების მენეჯერი ნიკა ღვაბერიძე და წარმატებები ამოდის ალექსი ბექაურს და ნიკოლოზ გიგაურს აუცილებლად ეწვიეთ ამოდის და დატკბით არაჩვეულებრივი თბილისით განსაკუთრებით საღამოს ამოდი მყარად დგას ნარეყალას იმ ფერდობზე სადაც ჯერ გაუგებარი კვლევები თუ არქეოლოგიური თხრები არ ტარდება, თუ ვინ ატარებს და ვინ მომაძაღლობს, ამაზე ცხადია საქმიანი დილა მუშაობს და თბილისის მერიაც იმედია გაგვცემს უახლოეს მომავალში ამასთან დაკავშირებით პასუხს. ჩვენ გავალთ ახლა მოკრე რეკლამაზე, სულ მალე ბექა ბაციკაძე, ზურაბ ბოქოლიშვილი უკვე თავისი რუბრიკით წარდგებიან თქვენს წინაშე. დაგველოდით. დილამშვიდობის რუბრიკა BeActive, რომელიც BMG-სა და საქართველოს კორპორატიული სპორტის ფედერაციის თანამშრომლობით მიმდინარეობს, გრძელდება დღეს სპორტის განვითარების, კომერციალიზაციის და პოპულარიზაციის სახელმწიფო სტრატეგიაზე და გეგმებზე ვისაუბრებთ. კულტურის და სპორტის მინისტრის მოადგილე შალო გოგოლაძე ჩვენი სტუმარი, რა თქმა უნდა, რუბრიკა ჩემთან ერთად კორპორატიული სპორტის ფედერაციის გენერალური მდივანი ზურაბ ბოქოლიშვილი უძღვება. დილამშვიდობის მადლობა პირველ რიგში ბატონ შალო გადაცემაში მოგზანებისთვის. დასაწყისში ქართული ფეხბურთის განვითარების ფონდზე მინდა კითხოთ, რომლის გამგეობის თავმჯდომარის ბრძანდებით იცვლება თუ არა 2018 წელს ფონდის საქმიანობაში და რა გეგმები გაქვთ ამ მიმართულებით? მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველს, ასეთ რეიტინგულ გადაცემა საქმიანი დილას იმისთვის, რომ ეს სპორტის რუბრიკა გააკეთეთ და მნიშვნელოვანია ეს ქართული სპორტის განვითარებისათვის, მნიშვნელოვან როლს ასრულებს. რაც შეეხება სულ რამოდენიმე ხნის უკან, მე როგორ პატივად ყოფილიყავი ქართული ფეხბურთის განვითარების გამგეობის თავმჯდომარე პრემიერის გადაწყვეტილებით. რა თქმა უნდა, გარკვეული ცვლილებები იქნება, როგორც მოგეხსენება, გარკვეული საბაზო დაფინანსებები იყო თავიდან ყოველ გუნდისთვის განკუთვნილი, ეს იყო დაახლოებით მილიონი ლარი ყოველწლიურად, ეს იყო საბაზო დაფინანსება და იყო წამახალისებელი, ანუ თუ არა შემთხვევაში თუ ბიზნესიდან ან გაყიდული მოთამაშიდან მოიზიდავდა კლუბი გარკვეულ სახსებს 500.000 ლარამდე იყო ეს წახალისება, რომელიც სახელმწიფო ამ წახალისება მოგცა შედეგი, ანუ გუნდმა აქტიურად დაიწყეს უფრო მუშაობა კომერციალიზაციის. კი, როგორც მე მოვიკითხე, როგორც მოგეხსენებათ, ახლა მოდერნ ერთთვის უკან ჩავერთე ამ პროცესში, როცა მოვიკითხე, გარკვეული წინსვლები იყო, გუნდმა მოიზიდეს გარკვეული სახსები კერძო ინვესტორებისგან, ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ნენდელა გადავიდეთ, ამიტომ გადაწყვეტილებით 900.000 ლარი გახდა საბაზისო, ხოლო წამახალისებელი უკვე 9.5 მილიონიდან 600.000 ლარამდე შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ გუნდებს მიცეთ მეტი საშუალება რომ ბიზნესთან გქონდეთ საუბარი, ბიზნესთან იქნეს მოზიდული თანხები, რათა უკვე ნენელა ჩვენ გადავიდეთ რომ სახელმწიფო ნენელა გაეცემოს. ერთი დადებითი მხარე, როდესაც საუბრობთ დაფინანსებაზე და არასაკმარის ფინანსებზე ქართული კლუბებისთვის, მით უმეტეს რეგიონებში, რომელიც შემდეგ თვითმმართველობის დაფინანსებაზე იყვნენ, დადებითი მხარეც აქვს თუ არ ყოფილს. ერთი დადებითი არის ის, რომ კლუბ შეუძლია არსებობა და ხელფასები გადაიხადოს და ასე შემდეგ და მეორე უარყოფით ის არის, რომ მას აქვს საბაზო დაფინანსება და ის აღარ ეძებს სპონსორს და არ ეძებს დამატებით შემოსავალს, ცხოვრობს იმით, რაც აქვს. ანუ აი ეს შეიცვალა თუ არა და უნდა შეიცვალოს თუ არა. კი, აი ჩვენ თქვენ მოტივაცია არის. იმიტომ ვახსენე მე ის, რომ საბაზისო ნენელა ჩვენ გამოვდივართ უკან, შაშანი უკვე 1 მილიონი ლარი საბაზო დაფინანსება, წეს არის 900.000 ლარი, წამახალისებელი ეს არის 600.000 ამ 9.5 მილიონიდან ავწევთ. აუ ნენელა ჩვენ უნდა გამოვიდეთ, რომ საბაზისოს მოგცემ ნენელა ცოტას, ხოლო რაც შეეხება
ეხება იმას, რომ ამახალისებელი და ის დამატებითი თანხები, რომელიც ჩვენს მიერ იქნება მოზიდული, ეს უკვე რომ ნელ-ნელა ჩვენ გადავიდეთ ამ მიმართულებით, რომ კლუბების მიერ კიდევ ერთხელ გამეორდები ჩაერთოს ბიზნესი და მოხდეს კომერციალიზმი ამ სფეროში. ინფრასტრუქტურა ხო არა, ზუსტად მაგაზე გვინდოდა რა საუბარი ჩვენ პირადად უხდი შალვას ძალიან დიდ მადლობას, შალვა უკვე საკმაოდ ხანია მინისტრის მოადგილის რანგშია და ძალიან კომფორტული არის მასთან მუშაობა რა, აბსოლუტურად ყოველგვარი ბარიერის და რაც ყველანაირი შეზღუდვის გარეშე ყველას აქვს საშუალება რომ ეურთიერთოს. რაც შეეხება ჩემს კითხვას, სურვილს, ხო, აი ზუსტად არის სახელმწიფოს და კერძო სექტორის თანამშრომლობაზე რა, რომელიც ინფრასტრუქტურის ნაწილში, მასობრივობის ნაწილში და მე ვიცი რომ სამინისტრო ამ თემაზე მუშაობს და მე მინდა რომ ბატონმა შალვამ გითხრას ერთი-ორი სიტყვით თუ რა პროგრესი გვაქვს ამ ნაწილში ჩვენ. მე მოხარული ვარ, იმით რომ ვარ იმ თავრობის წევრი, რომელმაც შეძლო 2012 წლიდან დღემდე 10-ი ძირითადად 10-ი სპორტული ობიექტი არ გასხვისებულა და ჩვენ ამ ბოლო დროს 2017 წელს მოვითვალეთ თუ რა თანხა იქნა განხორციელებული სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით და დაახლოებით მინდა ვთქვა რომ 2020 წლამდე ის პროექტები რაც დღეს არის და რაც დაანონსებულია დაახლოებით მილიარდ ლარს აჭარბებს. მე სპორტული ინფრასტრუქტურის კუთხით მე ამას ჩამოთვლას გავაკეთებ, უბრალოდ ფეხბურთის კომპონენტი მინდა ამით მოვიცვა, უბრალოდ წინა მითქნა გამომდინარე. ჩვენ რამოდენიმე თვეში უკვე დავამთავრებთ 10 სტადიონის მშენებლობას, ეს არის სტანდარტული 5 ბალახის და 5 ხელოვნურის, რომელიც გადაეცემა 5 ფეხბურთის ფედერაციას და 5 რაგბის ფედერაციას და მათ მოახდინონ უკვე შესაბამის გუნდებისთვის ამ ინფრასტრუქტურით მომსახურება. მე მქონდა რამოდენიმე ხნის უკან საუბარი ფეხბურთის ფედერაციის. ეს არის 7 დიღმის აი ახალი ოლიმპიური ქალაქი როა, 7 შენდება მანდ ერთიან სივრცეში, ხოლო 3 არის ქუთაისში. და მქონდა ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობასთან საუბარი, მათ გრანტის სახით UEFA და მოიპოვეს საკმაოდ სერიოზული თანხები, რომელთაც სურვილი აქვს რომ სურვილი რა გადაწყვეტილება აქვს რომ ყველა უმაღლეს ლიგაში მოთამაშე გუნდისთვის, კერძოა თუ სახელმწიფოა მოახდინონ ბუნებრივ საფარიანი ბალახის დაგება, რათა ყველა გუნდს გქონდეს საშუალება მაღალი კატეგორიის სტადიონზე მოახდინონ თამაში. დაახლოებით ახალგაზრდა ოლიმპიადა მივიღეთ და მნიშვნელოვანი იყო ის მშენებლობა. უბრალოდ მინდა და ეს დღევანდელ ახალგაზრდა ოლიმპიადის ფარგლებში თქვენ კარგად მოგეხსენებათ რომ აშენდა თანამედროვე ახალი 50 მეტრიანი ბასეინი, ტანვარიშის თანამედროვე დარბაზი, ფრენბურთის და ასე შემდეგ. და გარემონტა ბევრი დარბაზი, მათ შორის ვერაზე არსებული საკალთო დარბაზის, წერეთელზე ახლა ფაჩულია სახელობის MBS აკადემია და ასე შემდეგ. და დღევანდელ მდგომარეობით ჩვენ კიდევ ვაშენებთ და რამოდენიმე თვეში დაავანონსებთ გახსნას, რა თქმა უნდა, ბათუმში, გორსა და თელავში ახალ სპორტის სასახლეებს, რომელიც არის ულტრათანამედროვე, სადაც უკვე დაგეგმილია მაგალითად ჩვენ თელავში და ჩვენ გვინდა რომ რაც შეიძლება თბილისიდან გავიდეთ, როგორც მოგეხსენება ჩვენ 2017 წელს ქონდა დაახლოებით 13 მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატი საქართველოში ჩატარებული, 2018 წელს უკვე არა იმდენი, მაგრამ რამოდენიმე მსოფლიო და ევროპა გვაქვს და გვინდა რომ დეცენტრალიზაცია გავაკეთოთ და ძირითადად რეგიონებში გავიდეთ, რათა მოხდეს პოპულარიზაცია და ჩვენ მარტო თბილისი არა საქართველოს და გვინდა რომ რაღაცნაირად გავიდეთ. კი და მოკლედ თელავში გვაქვს ჭაბუკთა შორის ევროპის ჩემპიონატი დაგეგმილი. ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება თუ ცენტრალური? ცენტრალური ფედერაციიდან გარკვეულწილად შემოდის ადგილობრივი ბიუჯეტიც, ეხმარება გარკვეულ ფედერაციას რაღაც გარკვეულ ინფრასტრუქტურას. დაახლოებით ბიუჯეტი რა არის ხო არ ვიცი, 3 სპორტის სასახლის მშენებლობა რა დაჯდება? საბოლოო ჯამში თუ ავსდები, 3 სპორტის სასახლის მშენებლობა არის 30 მილიონი დოლარის. ოღონდ ეს არის აი თუ თქვენ ხართ ნაყოფი, აი ახალი სპორტის სასახლე მაგალითად რომელიც უნდაოს ანალოგიური არის, რომელიც თელავში, გორსა და თელავში კანადური კომპანია ბექლე მიაშენებს. ჩვენ ოქტომბერში უკვე ბათუმის სპორტის სასახლეში უმასპინძლებთ საჭადრაკო ოლიმპიადას, თელავში უმასპინძლებთ ევროპის ჩემპიონატს ჭაბუკთა შორის. ჩვენ უკვე მუშაობთ ძიუდოს ფედერაციასთან, ჭიდაობის ფედერაციასთან, რომ გვინდა გორში რაღაცა მაღალი კატეგორიის სოფლიო ან ევროპის ახალგაზრდებს ან ჭაბუკებს შორის ჩავატაროთ, რათა ის რეგიონი ზოგადად ამ მიმართულებით ძალიან აქტიურია და გვინდა რომ გავაკეთოთ. რაც შეეხება კიდე რაც იგეგმება, მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო აქედან აჭარის მთავრობას, ვინაიდან მათ სპორტ სკოლა ეგეთ წოდებული, ანუ 60 მილიონიანი ტენდერი დაამთავრეს და ყველა სპორტის სახეობის იქნება მოცული სავალდებულო პირობებით, ამავე დროს გაითვალისწინეს სასტუმრო, რომელთაც მოხდება უბრალოდ ამი და აღნიშნულ ამით, რომ ჩვენი რამოდენიმე სპორტის სახეობა უკვე სოფლიოში ბრენდირებულია, თქვათ მოჭიდავეები, ძიუდოისტები, რაგბისტები, რომელთაც ძალიან დიდი სურვილი აქვს სხვადასხვა ქვეყნებიდან რომ ჩამოვიდნენ ჩვენ ქვეყანაში. აი მაგაზე სპორტული ტურიზმის განვითარების კუთხით და ძალიან დიდი სურვილი აქვს საქართველოში ჩამოვიდნენ და მოახდინონ ერთობლივი
ცნები, ამისთვის ჩვენ გვინდა გარკვეული პირობები. ანუ ერთი ბაზა ჩვენ ბათუმში გვექნება ამ სახით. ყინული სასახლე აქვს გადაწყვეტილი და დაწყებული აქვს 50 მეტრიანი ბასეინი ამავე დროს აჭარის მთავრობას და ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, მე ხშირად მაქვს და ჩვენ ახლა გვინდა რომ რამოდენიმე ხანში დავიწყოთ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელთან ჩასვლა და საუბარი, მაგრამ ყველაზე კარგი რა ვინც ხვდება, ყველა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელს გადაწყვეტილი აქვს რომ 2018-2019 წელს მოახდინონ თავიანთ რაიონებში ახალი სპორტული ცენტრების მშენებლობა, ვინაიდან ძალიან დიდი დაკვეთაა მოსახლეობის ხარჯად. მიდგომა როგორია სამინისტროსი თქვენი უშუალოდ მასობრიობის ზრდა გამოიწევს კომერციალიზაციას სპორტის გასაგებია რომ სახელმწიფო რაღაც თანხებს ხარჯავს და დახარჯავს სამმართველოებით, მაგრამ უნდა მივიდეთ იმ ეტაპზე რომ კერძო სექტორმა აიყოს შემდეგ თავის თავზე. დღეს ჩართულობა როგორია კერძო სექტორის, როგორ შეაფასებთ? გასაგებია რომ ნაკრებების დონეზე არიან სპონსორები, მაგრამ ვსაუბრობ ცოტა ქვევით, ასე თქვათ, განვითარებაში. ჩვენი პირველი გამოწვევა, როგორც მოგეხსენებათ, მაღალი მიღწევების სპორტში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი მიღწევები. 2017 წელი იყო ამის განსაკუთრებული. ჩვენ გვყავდა მარტო 4 მსოფლიო ჩემპიონი და კიდევ მრავალი საერთაშორისო ოლიმპიურ სახეობებში. ეს 1992 წლიდან არ მოხდა. ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ვაკეთებთ მაღალ მიღწევების სპორტს, მაგრამ მნიშვნელოვანია და დღევანდელი გამოწვევა ჩვენი არის უკვე და ზოგადად მთავრობის, მინისტრის, პრემიერის, რომ რაც შეიძლება მეტად ხელმისაწვდომობა გავზარდოთ სპორტისადმი და მასობრიობა. ეს არის ჩვენი პირველი დანიშნულება. Რა თქმა უნდა, ხას მასობრიობა, ხელმისაწვდომობა ინფრასტრუქტურის გარეშე შეუძლებელია, კერძო ბიზნესის ჩართულობის გარეშე შეუძლებელია. მე უბრალოდ მაგალითი მინდა მოვიყვანო თბილისის მაგალითზე, როდესაც ყოველ ფეხის ნაბიჯზე უკვე ფიტნეს ცენტრების შენდება. უკვე პრობლემა და მე ყოფილ კალათბურთელებთან მაქვს ძალიან ხშირი შეხვედრა იგივე სანიკიძესთან, ლუცკიტიშვილთან, რომელსაც სურვილი აქვს უკვე რომ თავიანთი სახელობის საკალათბურთო აკადემიები გააკეთონ, იმიტომ რომ რეალურად პრობლემაა უკვე კარგ საკალათბურთო აკადემიაში ბავშვის მოყვანა, იმიტომ რომ რეალურად ადგილები არა, აღარ ფაჩულიას, MBA-ს აკადემიაში, ვაკეში მდებარე აკადემია. ეს მიმართულება არის ძალიან და მე ვხედავ რომ კერძო ინიციატივები და კერძო ბიზნესგან ამ მიმართულებით არის ძალიან დიდი მოთხოვნა. იგივე ფიტნეს ცენტრებიდან გამომდინარე კიდევ ერთხელ გამომეორდები, რომ ძალიან ბევრი ფიტნეს ცენტრი შენდება კერძო ინვესტიციით. ანუ ეს რას ნიშნავს? რომ შესაბამისად მოთხოვნილება იზრდება, მასობრიობა იზრდება და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ ეს თბილისის მაგალითები ალბათ რაიონებზეც გავრცელდება. რა თქმა უნდა, რაიონებში უფრო მეტნაკლებად შეჭრილებული ხალხი ცხოვრობს, შეიძლება არ აქვთ იმდენი, რომ გადაიხადონ, თქვა 200-300 ლარი. ამ შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ სახელმწიფოს რაღაც გარკვეული კომპონენტი უნდა იყოს ამისთვის, რომ რაღაც სოციალურ დაუცველის ოჯახებისთვის რაღაცა ვაუჩერიზაცია მოვიფიქროთ, ანუ მუშაობთ ამ შემთხვევაში. მინდა რომ ხარჯებს პირდაპირ მივიღებთ შემცირებულ. ხო, პირდაპირ მივიღებთ მაგას სახელმწიფოსთვის პირდაპირ არის ეკონომია და პირდაპირ არის მოგება და ამ მასობრიობით, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურის გარეშე ვერ გაიზრდება მასობრიობა, ეს ერთი ნაწილი და მეორე ნაწილი არის თვითონ მასობრივი სპორტის პოპულარიზაცია, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ახლა ყველა ვიცით და ყველა სპორტიდან მოდიოთ, თუ არ იქნება აი ეს მასა რა კრიტიკული, რომელიც იქნება ამ სპორტით და აქტიური ცხოვრებით დაკავებული, შესაბამისად ვერ მოხდება ეს მაღალი მიღწევები და რაც ყველას გვიხარია რა. ამიტომ ეს არის ერთი სქემა რა. მე უბრალოდ ყველა ფედერაციის ხელმძღვანელს მინდა აქ დამალობა გადავუხადო, იმიტომ რომ ჩვენთან ერთად, სამინისტროსთან ერთად ისინიც ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ თავიანთ სპორტის სახეობებში მასობრიობა, იმიტომ რომ სულად აღნიშნა ზურა, მასობრიობის გარეშე რაც მაღალი მიღწევების სპორტი არ არსებობს, ჩვენ უნდა შევქმნათ საფუძველი და ბაზა იმისა, რომ მეტი მაღალი მიღწევების სპორტი ყავდეს და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის არის, რომ ჩვენი ერი იყოს გაჯანსაღებული, იყოს ჯანმრთელი, იმიტომ რომ აი გერმანელებს აქვს ძალიან კარგად ნათქვამი, რომ სპორტში ჩადებული 1 ევრო უდრის დაზროვაში დაზრობილ 11 ევროს. ანუ ჩვენი აი ეს ჯანდაცვის მიმართულებით და ავადმყოფობის მიმართულებით პირველი პრევენცია არის ჯანმრთელობა. აი ზურა ხშირად არის ჩართული და თითქმის ყოველკვირეულად ახორციელებს გარბენებს და მიხარია, რომ დღე იზრდება ამ მიმართულებით ჩართულობა. მე კიდე არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს World Run-ი, ეგრეთ წოდებული მსოფლიო ურბენა, რომელიც ყვალში ტარდება და მიხარია, რომ წლიდან-წლამდე მოთხოვნილება იზრდება 5000 ადამიანზე ოდენია. შარშანი იყო 5000 მაერბინა, უბრალოდ საერთაშორისო ფედერაციამ არ მოგწევს შესაძლებლობა, რომ გაგვეზარდა. წელს უკვე 8000 ადამიანს განაცხადა გაკეთებული და ვფიქრობთ, რომ 8000 გადააჭარბებს ეს მოთხოვნა, უბრალოდ ჩვენ რაღაც ფედერაციების დაფინანსების კუთხით იცვლებათ 2018 წელს რაიმე, როდესაც თქვა სპორტის სამინისტროს და კულტურის სამინისტროს შერწყმა გადაწყდა, მაშინ იყო ასე თქვა გაჩნდა შეგრძნება, რომ ნაკლები ყურადღება მიექცეოდა გარკვეული ტიპის
სპორტის სახეობებს და მქონდათ პრეტენზიები, მაგრამ იცვლება თუ არა რაიმე 2018-ში და როგორ მიდის ეს კომუნიკაცია თქვენ ახსენეთ და მადლობას გადაუხადეთ პრინციპ ფედერაციების ხელმძღვანელს. რაც შეეხება მე როგორც მოგეხსენებათ ვიყავი სპორტსა და ახალგაზრდობის მინისტრის მოადგილე, ჩემი საკუთრებრივი იყო სპორტული ფედერაციები. პირველ რიგში მინდა ყველა იმ თანამშრომელს, ბატონ ტარელთლის ხელმძღვანელობით დიდი მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ მართლა დიდი საქმე გააკეთა სპორტსა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრომ. ჩვენ ორმაგი ენერგიით ვართ ჩათვლილი, იმიტომ რომ გარკვეული კითხვები იყო, რომ ხო არ დაიჩაგრებოდა, ხო არ დაიჩრდილებოდა ამ შემთხვევაში სპორტი. მე ისევ შესაბამისი კურატორი ფედერაციების ვარ და მინდა ვთქვა, რომ ჩვენ რამოდენიმე ხნის უკან მოვახდინეთ ანალოგიური ფორმატით დაფინანსება, ეს არის აღიარების და დაფინანსების საბჭოს მიმართულებით. თითქმის 82 ფედერაციიდან 60 ფედერაცია დაფინანსდა და ძირითადი ფედერაციების, რომლებიც არიან წამყვანი ფედერაციები, რომელზეც დგას ქართული სპორტი, არათუ დააგდა, არამედ უმეტესად ბევრს გაეზარდა დაფინანსებები. ეს დინამიკა არის შეუქცევადი, ჩვენ წლიდან წლამდე და მოხარული ვარ იმაზე, რომ ჩვენ ყოველთვის ასე იყო ხოლმე, რომ არაოლიმპიური წელიწადი, ანუ 2017 წელი, როგორც არაოლიმპიური პირველი წელი, ყოველთვის წინა პერიოდებში ყოველთვის იკლებდა ხოლმე ამის დაფინანსება. ჩვენ შევძელით და ძირითად ფედერაციებს ეს ბაზა შეუნაჩუნეთ და უკვე 2018 წელს გარკვეული დიდი მატებები აქვს იმ ძირითად ფედერაციებს, ამიტომ ამ მიმართულებით პრობლემა არ გააჩნია. რა თქმა უნდა, საკმარისი არ არის, ახლა შემიძლია, მაგრამ იმ შესაძლებლობიდან გამომდინარე, რა შესაძლებლობაც ქვეყანას გააჩნია, ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ყველა ფრონტში გავიშალოთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ინფრასტრუქტურა გასამართლებელი ფედერაციების დაფინანსება ამ 60 ფედერაციის მთლიანობაში დაახლოებით 100 მილიონს აჭარბებს. მე ესე ვფიქრობ და მე მგონი რომ ყველას აზრია. სპორტის სამინისტროს აქ ძირითადი აქცენტი მაინც პროფესიულ და მაღალი მიღწევების სპორტზე, შესაბამისად ინფრასტრუქტურა. ხო, რაც შეეხება მასობრივი სპორტის და აი ამ მთლიანად გაჯასაღების იმას, მე არ ვფიქრობ, რომ ეს არის მარტო სპორტის სამინისტროს საქმე რა. ეს არის ჯანდაცვის საქმე, ეს არის განათლების საქმე. ეს ძალიან ბევრი სტრუქტურის, აი როგორც არის, ხო, რა თქმა უნდა, ადგილობრივი ეს იმდენად მნიშვნელოვანი საკითხი, ხო, იმიტომ ახლა ვერ მოსთხოვ შენ სპორტის სამინისტროს, აი მოდი იცი, იმას მოაკელი, აქეთის ქენი. ამას როცა ჩემი აზრით, ხო, ჯანდაცვის სამინისტროს პირდაპირ მოვალეობა არის, არა პრევენციაში ისქნას. ამაზე კარგი პრევენცია არაფერი არ არსებობს. იგივე გარემოს დაცვა, იგივე ეს მთლიანად იმხელა კომპლექსია, რომ მთელი ქვეყანა უნდა იყოს ჩამული ამ თემაში. მე მინდა წარმატებები გისურვოთ, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მომბრძანებისთვის. როგორც გავიგეთ, ანუ ინფრასტრუქტურის ნაწილში 2018 წელს იქნება სიახლეები, მინიმუმ 3 სპორტის სასახლე იქნება ბათუმში, თელავში და გორში. მადლობა 10 სტადიონი. მოკლედ ნახოთ სპორტული, ასე ვთქვათ, მიმართულებით BMG-ს, ასე ვთქვათ, ინტერესი, რა თქმა უნდა, არის მზარდი, მიიღო ყოველთვის, მაგრამ ეს ინტერესი უფრო და უფრო ღრუდება. ზურაბ ბოკოლიშვილი იყო ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, კორპორატიული სპორტის ფედერაციის გენერალური მდივანი, ასევე შალვა გოგოლაძე, კულტურის და სპორტის მინისტრის მოადგილე. მე გემშვიდობებით 15 საათზე შევხვდებით ერთმანეთს უკვე საქმის კურსში.
საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ელენე ჩომახიძე და ბილსის პარტნიორი გიგა ბათლიძე გადატვირთული სასამართლო სისტემის გათვალისწინებით ბიზნესისთვის განსაკუთრებით აქტუალურ და საჭირო თემაზე დავის გადაწყვეტის ალტერნატიულ მექანიზმზე ისაუბრებენ. დილამშვიდობის მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, ანუ როგორც შენ აღნიშნე, ჩვენ ვისაუბრებთ დავების გადაწყვეტის ალტერნატიულ მექანიზმზე და ჩვენი სტუმარი დღეს იქნება საკმაოდ კომპეტენტური სტუმარი და იურისტი, ეს გახლავთ ბილსის პარტნიორი ბატონი გიგა ბათლიძე. მოგესალმებით გიგა, დილამშვიდობის. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად და საკმაოდ საინტერესო თემა დაასახელეთ, რაზეც თქვათ შეგვიძლია რომ შევთავაზოთ მაყურებელს საინტერესო დისკუსია და საინტერესო ანალიტიკური შეფასება, ესა რომ თქვათ რამდენად მოიკიდა ფეხი დავების გადაწყვეტის ალტერნატიულმა მექანიზმებმა საქართველოში ბოლო წლებში უშუალოდ გავამახვილებთ ყურადღებას ალბათ მედიაციაზე და არბიტრაჟზე და ბოლო წლებში ჩვენ ვიცით რომ საკმაოდ ისეთი დამაკმაყოფილებელი თუ არა დადებითი სტატისტიკა გვაქვს რომ რამდენად არის მიმართვიანობა გაზრდილი ჩვენ ქვეყანაში და რამდენად ცნობიერება ამაღლდა თვითონ საზოგადოების როდესაც საუბრობთ დავების გადაწყვეტის ალტერნატიულ მექანიზმებზე. მოდით გადავიდეთ პირდაპირ საკითხზე მართლმსაჯულების განხორციელების აღნიშნული ალტერნატიული მექანიზმები. თქვენ როგორ შეაფასებდით პირველ რიგში და მათ უპირატესობებზე რო ვისაუბროთ აუცილებლად. მოდით ცოტა შორიდან დავიწყებ, უბრალოდ ვიტყვი ალბათ არ იქნება არავისთვის ახალი, მით უმეტეს ამ ეთერში და ნებისმიერ სხვა ეთერში, რომ დავის გადაწყვეტას საქართველოში სერიოზული პრობლემები ახლავს. ეს არის როგორც სუბიექტური, ასევე ობიექტური სასამართლოს გადატვირთულობა, აქ სასამართლოს სამწუხაროდ მედიაციაში ხშირად ხვდება არც თუ ისე სახარბიელო როლში და შესაბამისად გარკვეულ კითხვის ნიშნებს აჩენს საზოგადოებაში. ზოგადად მინდა ვთქვა, რომ დავები იმდენი ხანია არსებობს, რამდენი ხანიაც არსებობს კაცობრიობა და ცივილიზაცია და დავების გადაჭრა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, როგორც ეკონომიკური, ასევე სოციალური საზოგადოებრივი თვალსაზრისით. ანუ გადაუჭრელი დავები მუდმივად ქმნის პრობლემას, რომელსაც უბრუნდებით ჩვენ და მნიშვნელოვანია, რომ ეს მექანიზმები ქმედითად ფუნქციონირებდეს. ერთი რამ მინდა ვთქვა, რაც ვთქვათ, ისევე არის სასამართლოსთვის პრობლემური რამდენადაც სამწუხაროდ ამ ეტაპზე მედიაციისა და არბიტრაჟისთვის სანდოობის საკითხი. ანუ ქმედითი დავების გადაწყვეტის მექანიზმი თავის თავში გულისხმობს იმასაც, რომ წაგებულ მხარესაც თუ წაგებული მხარე მედიაციას წაგებული მხარე არ ყავს, მაგრამ თუ წაგებული მხარე ყავს, წაგებული მხარეც კი აღიარებს, თქვათ, გადაწყვეტილების ავტორიტეტს და ძირითადში ნებაყოფლობით შესრულებაზე არის საუბარი. ანუ თავის გამხილველი ფორუმი, რომელიც იქნება სახელმწიფოებრივი თუ არასახელმწიფოებრივი და კანკერძოებული, ნებისმიერ შემთხვევაში საკმაოდ მაღალი სანდოობით უნდა გამორჩეოდეს. ეს პრობლემები გვაქვს. რეპუტაცია აქვს დღეს მედიაციას. მოდით ჯერ მედიაციაზე ვისაუბროთ და შემდეგ ცხადია შევეხოთ აუცილებლად არბიტრაჟსაც. ხო, მედიაცია შედარებით ახალი ხილია ქართულ რეალობაში. არბიტრაჟი ცოტა უფრო დიდი ხანია არსებობს, თუმცა არბიტრაჟისთვის ეს რამდენად უპირატესობას ქმნის, ამაზე ცალკე ვისაუბროთ. მედიაცია სულ რამდენიმე წელია, რაც საქართველოში დაინერგა დონორების ხელშეწყობით. პირველი საპილოტო პროგრამა ალბათ საზოგადოებას მოეხსენება, რომ სასამართლოს სივრცეში ჩატარდა, შეირჩა რამდენიმე მედიატორი, აკრედიტირებული მედიატორთა სია აქვს სასამართლოს, ეხლა 23 ახალი დაემატა. მე თავის დროზე რამდენიმე კოლეგასთან ერთად პირველი ტალღის, ასე ვთქვათ, ტრენინგ გამორევი მედიატორი ვარ. დიახ, და საკმაოდ დიდი მოლოდინები გქონდა ამ მედიაციის პროცესის დასაწყისში. საქმეების იმაზეც კი საუბრობდით, ანუ ტრენინგის, ასე ვთქვათ, შემადგენელი ნაწილი იყო, რომ პრობონო ჩვენ მედიაციები იმ პირველ ტალღას მედიატორების უნდა შეგვესრულებია სასამართლო მედიაციის ფარგლებში. სულ მე ჩატარებული მაქვს თითზე ჩამოსათვლელი რაოდენობა მედიაციების. რატომ? აი რა იყო მიზეზი? ეს იყო მომართვიანობა ერთი მხრიდან საზოგადოების მხრიდან თუ შიდა არსებული რაიმე პრობლემები იქნებოდა ეს თუ გამოწვევები, ანუ საინტერესოა რა იყო ამის მიზეზი. რამის მიზეზი მრავალია. პირველ რიგში ძალიან ახალია. ანუ თქვენ უნდა წარმოიდგინოთ რა არის მედიაცია, ხო, საზოგადოებას რომ აუხსნათ, მედიაცია არის არა რომელიმე, ასე ვთქვათ, უზენაესი საკითხის გადამწყვეტის მიერ, მათ შორის არბიტრაჟში გადაწყვეტილებას იღებს არბიტრი. ისევე როგორც მოსამართლე. მედიაციაში გადაწყვეტილებას არც არბიტრი იღებს, არც მოსამართლე და არც მედიატორი. მედიატორი არის ეგრეთ წოდებული ხელშემწყობი პროცესის. ამ ხელშემწყობაში დამატებითი ღირებულება უნდა დაინახოს დავის მხარეებმა. ჩვენ ეს საპილოტო პროექტი
აგებული იყო იმ გათვლაზე, რომ თქვა სასამართლო მედიაციის ფარგლებში მოსამართლე თავად მიიღებდა გადაწყვეტილებას, თავად ურჩევდა მხარეებს მედიაციისთვის მიემართათ, განსაკუთრებით ისეთ შემთხვევებში, როდესაც დავის გადაწყვეტის შემთხვევაში ნაკლებად სავარაუდოა, რომ ორივე მხარე ან ერთ-ერთი მაინც კმაყოფილი ყოფილიყო. ანუ ესეთი ძალიან კომპლექსურ დავებში მედიაცია ძალიან ხელსაყრელი ინსტრუმენტია. მოსამართლეები არ ურჩევდნენ? არა, როგორ არ ურჩევდნენ? რაღაცნაირად ლოგიკურად გავყვეთ და რაღაცა მივიდეთ ლოგიკურად. არა, ალბათ საზოგადოებაშიც არის გარკვეული კითხვის ნიშნები, ჯერ კარგად არ ესმის საზოგადოებას. რა დამატებითი, კი, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი კომპონენტია. რატომ არის მედიატორის ჩართულობა იმაზე მეტი, ვიდრე პირისპირ დავждდე ჩემს მოწინააღმდეგე მხარესთან და მედიატორის გარეშე განვიხილო. ანუ რა უპირატესობები აქვს ამ პროცესს, ეს ნათელი საზოგადოების იმის და მიუხედავად რომ არაერთი ბროშურა დაიბეჭდა, ლიფლეტები დარიგდა, ასე ვთქვათ, სასამართლოში მოსამართლე მოურჩიეს მხარეს. ბევრი კამპანია იყო, მე საერთოდ მახსოვს. მაგრამ ალბათ რაღაც ბუნებრივი განვითარების დრო აქვს ამ პროცესს და შედეგებს ჩვენ ასე ჩქარა არ უნდა ველოდოთ, იმიტომ რომ დობის ფაქტორი. მოდით აი აუცილებლად ეს კრიტერიუმიც უნდა გავითვალისწინოთ. დობის ფაქტორი რა შეიძლება იყოს იმის განმაპირობებელი, რომ აღნიშნულ ინსტიტუტს, ესე რომ ვთქვათ, ისეთი ნდობა დღესაც არ აქვს, როგორიც უნდა ჰქონდეს წესიდარიგით რამდენიმე წლის თავზე. 2015 წლიდან დაიწყო განხორციელება თუ არ ვცდები საპილოტო პროგრამის. უფრო ადრე, ანუ კიდევ უფრო ბევრი წელია გასული. ანუ აი ეს ნდობის ფაქტორი, ეს რა არის? კვალიფიციური კადრების ნაკლებობა იქნება თუ არ ვიცი, კიდევ რა შეიძლება რა შეიძლება. მან ვაწყდებით ესეთ სიტუაციას, ნდობის ფაქტორი დამოკიდებულია მედიატორების პროფესიონალიზმზე და განსაკუთრებით რაც მედიაციისთვის და არბიტრაჟისთვის არის დამახასიათებელი, უბრალოდ მნიშვნელოვანი ასპექტი არის კონფიდენციალურობა, სანდოობა კონფიდენციალურობის კუთხით. ანუ მედიაციის პროცესში მედიატორს საუბარი უწევს მხარეებთან ერთად და განცალკევებულად და ნებისმიერი თემა, რომელსაც მედიატორი მხარეებთან განიხილავს, აუცილებელია კონფიდენციალური დარჩეს ორ ჭრილში. ერთი, როდესაც ერთ მხარეს ვესაუბრები, ეს ინფორმაცია მისი ნებართვის გარეშე მეორე მხარესთან იმავე მედიაციის პროცესში არ უნდა მივაწოდო ეს ინფორმაცია და ყველაფერი რაც მედიაციაზე განიხილება, ეს არ უნდა გავიტანოთ გარეთ. რატო არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ მედიაციის მთელი ხიბლი იმაში მდგომარეობს, რომ დავის გაცხადებული ასპექტების გარდა მედიატორს საშუალება აქვს განიხილოს გაცილებით მეტი. ანუ მაშინ, როდესაც სასამართლოში, არბიტრაჟში განხილვა შემოფარგლულია მხარეების მიერ დასახელებული არგუმენტებით და მედიატორს სრული უფლება აქვს და პირიქით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მედიატორმა ამ მხარეებს შორის დავის წარმოშობის ყველა ასპექტი და მისი შესაძლო გადაწყვეტის ყველა ასპექტი განიხილოს. ხა რატომ ეშინიათ მხარეებს ყველაფრის გასაჯაროება მედიატორთანაც კი მიუხედავად იმისა, რომ რაღაც დათქმებს ასე ვთქვათ, შეიცავს რაღაც წესებს მედიაციის პროცესი, ვინაიდან არ ვენდობით ჯერ არ ვიცით ვინ არიან ეს მედიატორები. აქამდე აი ხლა მიმდინარეობს განხილვა მედიატორთა ეთიკის კოდექსის, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მედიატორთა ასე ვთქვათ პროფესიული წრე ჩამოყალიბდეს როგორც თვითრეგულირებადი პროფესიული წრე, ისე როგორც ადვოკატთა კორპუსი არის ჩამოყალიბებული, თუმცა აქაც ასე ვთქვათ ორი მიმდინარეობა არსებობს. ჩვენ გვაქვს რეალობა საქართველოში დღეს ისეთი, რომ თუნდაც მოსამართლეთა კორპუსსაც არ აქვს დიდად სახარბიელო რეპუტაცია დღეს რიგი ფაქტორების გამო და მიზეზების გამო და მათი რეპუტაციაც ესე ვთქვათ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას და ამაზე ახლა ცალკე საუბარი არ ზღირს, იმდენად ცხადია ეს სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე, რაც შეეხება უშუალოდ მოსამართლეთა რეპუტაციას. ანუ მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ არაგამჭვირვალე კითხვის ნიშნის ქვეშ მყოფი ინსტიტუტი, რომელიც ასევე გარკვეული სკეპტიციზმის საფუძველია საქართველოში. მეორე მხრივ შეიძლება მიზეზად ჩაითვალოს მედიაციაში ის, რომ ნდობა არ არის მედიატორების მიმართ, მაგრამ მიმართვიანობა მაინც სასამართლოში უფრო მაღალია და გადატვირთულია. ანუ ეს უბრალოდ დროის ამბავია და არა ის, რომ რეალურად პრობლემა არის მართლა მედიატორების კვალიფიკაციაში. შეგვიძლია ასე ვივარაუდოთ. ნდობის ამბავი, მეორე მხრივ რეალურად ჩვენი სამართალი კერძო მედიაცია, ანუ ორი სახის მედიაცია არსებობს, ამაზე მინდა
იცით ბატონიკა დრო არ გვექნება ჩვენ ბევრი და აუცილებლად მინდა რომ შევეხოთ რამდენიმე სიტყვით არბიტრაჟსაც იმიტომ რომ კი ბატონო და აუცილებლად ერთი შეკითხვა მექნება მედიაცია ან როდესაც მხარეები თავისი ინიციატივით ნიშნავენ მედიატორს და სასამართლო განჩინებით როდესაც ინიშნება მედიაცია სასამართლო განჩინებით და დანიშნულ მედიაციაზე გარკვეული პროცესუალური ნორმები სამოქალაქო საპროცესო კოდექსში შეტანილია კერძო მედიაციის შესახებ ჩვენ არ აგვაქვს ასე ვთქვათ ჩარჩო რეგულირება. ეხლა მიმდინარეობს საუბარი მედიაციის შესახებ კანონზე, რომელიც კანონპროექტი მომზადებულია, მე გავეცანი ამ კანონპროექტს, გარკვეული კითხვები ჩდება ამ კანონპროექტთან განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, ეს თვითრეგულირებადი კერძო სუბიექტი და გაერთიანება იქნება თუ საჯარო სამართლის იურიდიული პირი, როგორც ადვოკატთა ასოციაცია, ასე ვთქვათ, აქ ორი შეხედულების ჭიდილი მიმდინარეობს. მე რა თქმა უნდა პირველს ვემხრობი, როგორც ასე ვთქვათ თავისუფალი ეკონომიკის შეხედულების მქონე ადამიანი, თუმცა აქაც არგუმენტების ჭიდილი მიმდინარეობს. იმედია რომ აი ეს ასე ვთქვათ შემდგომი ნაბიჯი კანონის შექმნის მოგცემს საშუალებას რომ მედიაცია ნელ-ნელა გახდეს ჩვენ არ უნდა ველოდოთ სწრაფ შედეგებს, მაგრამ მნიშვნელოვანი ფუნქცია შეიძლება იკისროს მედიაციამ. ჩვენ როდესაც რამდენიმე წუთის წინ საუბრობდით უპირატესობებზე, რომელიც გააჩნია დავის გადაწყვეტის ალტერნატიულ მეთოდს, როგორიც არის ვთქვათ მედიაცია, აქ იყო საუბარი დროში შემჭიდროვებული პროცესები, აქ იყო საუბარი იმაზე, რომ ეს არის კონფიდენციალური და კონფიდენციალურობა არის დაცული. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვისაუბროთ არბიტრაჟზეც. პირველი შეკითხვა ალბათ რაც მექნება და საზოგადოებასაც ძალიან აინტერესებს და პროცესებს მივყვებოდით ჩვენ, ეს იყო პარიზის საარბიტრაჟო ცენტრის გაჩენა საქართველოში და მათი ფილიალის გახსნა, ესე რომ ვთქვათ, და საქართველოს როგორც რეგიონული ჰაბის პოზიციონირება მსოფლიოს მასშტაბით. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, აი ბოლო ინფორმაცია როგორია, როგორც ვიცით თქვენ ესე ვთქვათ, შეხება გაქვთ აღნიშნული მემართულებით და ინფორმაციას ფლობთ, ბოლო ინფორმაცია რა გვაქვს? აი აღნიშნულ ცენტრს უნდა ველოდოთ საქართველოში, არ ველოდოთ, აი რა ეტაპზეა მოლაპარაკებები? კონკრეტიკა ჯერჯერობით ამ მოლაპარაკებებს არ ახლავს, ანუ რაღაცა კონკრეტული კონტურები როგორი უნდა იყოს საბოლოო გადაწყვეტილება ჩატარდა, უნდა გაიხსნას თუ არა ეს წარმომადგენლობა ICC პარიზის საარბიტრაჟო ცენტრი საქართველოში. ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ მოლაპარაკების ეტაპზე, ამიტომ ბევრ დეტალს ამასთან დაკავშირებით ვერ განვიხილავთ დღეს. ერთი რაც შეიძლება ითქვას, ეს იქნება ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი საქართველოში არბიტრაჟის განვითარების და სხვა შორის არსებობს ასე ვთქვათ ესეთი კითხვები, ხელს ხომ არ შეუშლის ICC-ის საქართველოს წარმომადგენლობის გახსნა ადგილობრივ არბიტრაჟო პალატებს. მე მგონი რომ არ შეუშლის პირიქით, ანუ როდესაც ეგრეთ წოდებული ტრაფიკი იზრდება დავების განხილვის, ეს ხელს შეუწყობს როგორც არსებულ პალატებს, ასევე ICC-ს თუ გაიხსნება და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება და მეტიც, ანუ რეგიონალური ჰაბის თვალსაჩინით გაცილებით მეტი და წონადი შეიძლება იყოს, ვიდრე წმინდა ქართული პალატები, მიუხედავად იმისა, რომ საბედნიეროდ უკვე არსებობს საქართველოში საარბიტრაჟო პალატები, რომლებსაც გარკვეული სანდოობის ხარისხი დაუგროვდათ და ასე ვთქვათ B2B ბიზნეს შორის დავებს კარგად განიხილავენ. ვიწყება ეს პროცესი. ძალიან მნიშვნელოვან თემას შევეხეთ და ამას ადასტურებს არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის გამოხმაურებაც და თვითონ საქართველოში არსებული მდგომარეობაც, მით უმეტეს, როდესაც სასამართლოებში და სამივე ინსტანციაში ჩვენ ვიცით ძალიან კარგად თუ როგორი რთული მდგომარეობა გვაქვს, გულისხმობ დროის ფაქტორს, გულისხმობ ესე რომ ვთქვათ არასაკმარის კადრებს და ასე შემდეგ. აი სწორედ ამიტომ ვთვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ დამეთანხმებით თქვენც რომ დავების ალტერნატიული მექანიზმები მაქსიმალურად განვითარდეს საქართველოში, მოიკიდოს ფეხი, გაიზარდოს მათ მიმართ ნდობა და უფრო და უფრო მეტი ადამიანი დაინტერესდეს ერთი მხრივ რომ იყვნენ კვალიფიციური კადრები და იმუშაონ ამ მიმართულებით და მეორე მხრივ მიმართვიანობა საზოგადოების მხრიდან გაიზარდოს. ძალიან დიდი მადლობა გიგა იმისთვის რომ ესეთი საინტერესო თემა წამოწიეთ და აუცილებლად მე პირობას ვდებ რომ ჩვენ ამ თემას მივყვებით, განვავრცობთ და საშუალება გვექნება რომ თქვენთან ერთად და თქვენს პარტნიორებთან ერთად აუცილებლად კიდევ და კიდევ ვისაუბროთ ამ თემებზე. ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ რომ საუბრობდით დავების გადაწყვეტის ალტერნატიულ მექანიზმებზე, მათი განვითარების ეტაპები განვიხილეთ, თუნდაც მათი უპირატესობები დავასახელეთ. როგორც რამდენიმე წამის წინაც აღვნიშნა, აუცილებლად გავამახვილებთ კიდევ არაერთხელ ყურადღებას ამ თემაზე და ვფიქრობ რომ პროპაგანდა იმისა, რაც შეეხება მედიაციას და არბიტრაჟს აუცილებელია ქვეყანაში, სადაც სასამართლო არის გადატვირთული, ფაქტობრივად შეიძლება
შეიძლება ითქვას, რომ კოლაფსია, ანუ ძალიან რთული მდგომარეობა სამივე ინსტანციაში და ამას ადასტურებს არაერთი კომპეტენტური ადამიანი ჩვენ ქვეყანაში, ასე რომ აუცილებლად ჩვენ კიდევ არაერთხელ შევახებით დავების გადაწყვეტის ალტერნატიულ მექანიზმებს. მადლობა ელენეს, მადლობა გიგა ბათლიძეს, BLC-ის პარტნიორს, ძალიან საინტერესო თემის, ძალიან საინტერესო წარმოჩენისთვის. ჩვენ კი საქმიანი დილის მაყურებელს ახალდროა რომ საერთაშორისო საავტო მიმოხილვა შევთავაზოთ, რომელთვისაც რა თქმა უნდა შოთა იზრუნებს. მოგესალმებით. გადავიდეთ პირდაპირ სავალუტო მიმოხილვაზე. დოლარი დაეცა ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ პარასკევს, განსაკუთრებით იენისთვის, რომლის მიმართაც წლის ყველაზე დაბალ ნიშნულამდე დავარდა. დოლარის ინდექსი, რომელიც მის ძალას ზომავს მსოფლიოს 6 მთავარი ვალუტის მიმართ, პროცენტის მესამედით შემცევდა. ინვესტორების განწყობაზე ცუდად იმოქმედა პრეზიდენტი დონალდ ტრამპის შეთავაზებამ, დაეწესებინათ მძიმე ტარიფები ამერიკაში რკინისა და ალუმინის იმპორტზე. ასეთ რეგულაციამ ამერიკა შეიძლება სავაჭრო ომში ჩაითრიოს მის მთავარ სავაჭრო პარტნიორებთან, ჩინეთთან, ევროკავშირთან და კანადასთან. ამ ქვეყნებს, რომელიც სხვათა შორის ამერიკის სახაზინო ფასიანი ქაღალდების ყველაზე დიდი აქციონერები არიან, შეუძლიათ ეს ზომები გააპროტესტონ იმით, რომ შეამცირონ საკუთარ მფლობელობაში მყოფი ამერიკული აქტივები, რაც მათ გაიაფებას გამოიწვევს. არა და კვირა ასე პესიმისტურად არ გამოიყურებოდა, ხუთშაბათს დოლარმა რამდენიმე კვირის უმაღლეს ნიშნულსაც კი მიაღწია, მას შემდეგ რაც კარგი ეკონომიკური მაჩვენებლები გასაჯარავდა და ზოგადად ეკონომიკური მდგომარეობის პოზიტიურმა შეფასებამ ფედერალური სარეზერვო ბანკის ახალი თავმჯდომარისგან, ჯერომ პაუელისგან, რაც გამოიხატა მის მოლოდინში, რომ წელს რეფინანსირების განაკვეთი მოსალოდნელზე უფრო სწრაფად გაიზრდებოდა, დოლარი საკმაოდ მოაძლიერა, მაგრამ მერე ტრამპმა ყველაფერი გააფუჭა. დოლარი იენის სავალუტო წყვილს რომ დაუბრუნდეთ, ახლა 1 დოლარის ფასი 105 იენამდე დავარდა, რაც 2016 წლის ნოემბრის შემდეგ ყველაზე დაბალი ნიშნულია დოლარისთვის. დღის ბოლოსკენ ოდნავ მომჯობინდა დოლარი და ფასმა 105.5 იენს გადააჭარბა, თუმცა დამეთანხმებით ეს დიდი კონტრასტი არა. ტრამპის გაუაზრებელი განცხადების გამო დოლარის ზოგადი მოსუსტების გარდა იენის მაღალი ფასი დოლარის მიმართ განაპირობა იაპონიის ცენტრალური ბანკის მმართველის ჰარუჰიკო კუროდას განცხადებამ, რომ უწყებაში ბჭობენ ამჟამინდელი აგრესიული მონეტარული შემსუბუქების პროგრამის ალაგმვაზე, სადღაც 2020 წლისკენ. თუკი მიიღწევა ინფლაციის გეგმიური 2%-იანი მაჩვენებელი, ეს იმ შემთხვევაში მოხდება. მონეტარული შემსუბუქება საკმაოდ არაკონვენციური პოლიტიკაა, რომელიც გულისხმობს ცენტრალური ბანკის მიერ სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების შესყიდვას ბაზრისგან, რათა გაიზარდოს ფულის მარაგი და შესაბამისად შემცირდეს რეფინანსირების განაკვეთი. ამ პროგრამის დასრულებით რეფინანსირების განაკვეთი ნაკლებად შემცირდება, ანუ იენი უფრო ძვილი ეღირება ბანკებისთვის და ეს უკვე ვალუტის გამყარების სიგნალია, რაც ინვესტორებს უბიძგებს იენი შეიძინონ და ამ გაზრდილი მოთხოვნის შედეგია სწორედ რომ სავაჭრო დღე იენის რეკორდული ფასით დაიხურა დოლარის წინააღმდეგ. რაც შეეხება დოლარის მთავარ კონკურენტს ევროს, დოლარი მის მიმართაც გაიაფთა თითქმის 9% და ახლა 1 ევროს ფასი დოლარსა და 23 ცენტს აღემატება. ინვესტორები ელოდებიან იტალიის არჩევნების შედეგებს, რომელიც გუშინ დამთავრდა, რათა განსაზღვრონ რა სტრატეგიით იმოქმედონ ევროს მიმართ. განვიხილოთ გირვანქა სტერლინგისა და დოლარის სავალუტო წყვილიც, ბრიტანული ვალუტის ფასი შედარებით მოკრძალებულად პროცენტის მეხუთედით, მაგრამ მაინც გაიზარდა. 1 გირვანქა სტერლინგი ახლა ზუსტად დოლარი და 38 ცენტი ღირს, ასეთი შედეგები აჩვენა გასულმა კვირამ და რაც შეეხება დამდე კვირას, სავალუტო ბაზრის მოთამაშენი ელოდებიან ამერიკის თებერვლისთვის დასაქმების ანგარიშს, რომელიც ამ კვირაშივე უნდა გამოვიდეს. ეს ანგარიში განსაკუთრებულად საინტერესოა მას შემდეგ, რაც ხელფასების ზრდის პროგნოზირებულზე მაღალმა ტემპმა, უпростоრედ ბოლო დასაქმების ანგარიშიდან ბაზარი турბულენტურ ზონაში შეიყვანა. აგრეთვე ტრეიდერები დააკვირდებიან, რა განვითარება ექნება ტრამპის წამოყენებულ წინადადებას სავაჭრო ტარიფების ამაღლების შესახებ და ამის გარდა ცენტრალური ბანკების გეგმიურ თათბირებს ევროზონასა და იაპონიაში. ამ ყოველივეს მეც დავაკვირდები მიმდინარე კვირაში და კვირის რეზიუმეს, ისევე როგორც მომდევნო კვირის სავარაუდო საბაზრო აქტორებს უკვე შემდეგ ორშაბათს მოგახსენებთ, მანამდე კი პარასკევს მიმოვიხილავთ კრიპტოსავალუტო ბაზარს. ამით მგონი ჩვენ დღევანდელი გადაცემაც ამოწურულია. ის დღე დამჩენია დაგემშვიდობოთ. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ პარასკევს.
თუ მანამდე არაფერი შევერთვა. იმედია რომ არ. მან შუშის მაგიდა. მოდან. მოგეთ საქმიანი დილა ამით დავასრულოთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ და რა თქმა უნდა საქმეს წინ ქალების ნარატივი გელოდებათ ზუსტად 11-ზე კვანცალაღიძესთან ერთად და აუცილებლად უნდა დაელოდოთ 3 საათს ბეკაბაციკაძესთან და დათო ჯალყონიასთან ერთად საქმის კურსში ჩაგვაყენებენ ყველა მიმდინარე ბიზნესი და ეკონომიკის მნიშვნელოვან სიახლეებს.